გვის ამ უცხოელას ძალიან სასიამოვნო რომ გადაწყვეტეთ ამ კურსზე დასწრება. მოგეთქვით და გასულცნობ. მოკლედ გაგაცნობთ ჩვენ და მოკლედ მიწამისნოთ. მე ვარ ლაშა ცეცვაძე. მოცემული მომენტისაც ვმუშაობ ITI ბანკში. პრობლემური შესხების მარკის დეპარტამენტის უფროსი ვარ. რაც შეიძლება ჩემ განათლებას დავამთავრე იმენი ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, როგორც მაგისტრატურა, ასევე ბაკალავრიატი და მაგისტრატურა, შემდეგ ბუცერიუსის სამართლის სკოლა, ბიზნესისა და სამართლის განხრით მასტერი და დღესდღეობით ვარ დოქტორანტი, ანუ დისერტაციაზე მუშაობ უკვე ამ ეტაპზე, ზუსტად ამ საკითხთან დაკავშირებით, რაც დღეს არის წარმოდგენილი. დირექტორთა მოვალეობები საწარმოს მართვის დროს. სანამ დავიწყებდეთ ლექციას, თუ რამე კონკრეტული შეკითხვა გვაქვს, თქვა თქვენი პრაქტიკიდან ან ქონიათ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, თურმე დავუსვათ და ხოლმე ამის შემდეგ თქვა გადავალ მე კონკრეტულად თემის განმცირებას. თუ რამე კონკრეტული საკითხი გაქვთ დაინტერესებს, кейსი ქონიათ თქვა თქვენ პრაქტიკაში. კარგი, მოკლედ მოგახსენებთ როგორ ანუ სტრუქტურა როგორ არის აწყობილი ჩვენი დღევანდელი მოკლე ლექციის. პირველი ნაწილი იქნება უფრო თეორიული მხარე, ანუ პრეზენტაცია წარმოვადგენ. თუ რა თქმა უნდა შეკითხები გექნებათ პრეზენტაციის ცდილობის დროს, თავისთავად ხარია რომ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ შემასწავლოთ და დასვათ შეკითხვა, ვინაიდან მე ვფიქრობ რომ უმჯობესია იყოს დიალოგი ვიდრე მონოლოგი. თუ დამეხმარებით ეს ძალიან კარგი იქნება ჩვენთვის, იმიტომ რომ თქვენი დახმარების გარეშე მე ვერ შევძლებ რომ საინტერესო ლექცია გამოვიდეს და მეც უკმაყოფილო იქნები და ალბათ თქვენც რომ ხოლმე ვილაპარაკოთ. ვინაიდან დისკუსიაში იბადება ჭეშმარიტება, მე მოგიწოდებთ რომ კითხვები თუ გექნებათ, დავწერთ შეკითხვა. მოკლედ პრეზენტაცია იქნება მოკლედ იმასთან დაკავშირებით, დირექტორის ძირითად ვალდებულებებთან დაკავშირებით, ასევე ვთქვათ რა მარტივ ორგანოები არსებობს საქართველოს შეიძლება და თქვა და დარწმუნებულია რომ თვითონ თქვენთანგან მაიცით. და ნუ რა ნაკლოვანებებია ძირითადად და როგორ უნდა იქცეოდეს დირექტორი, რა ვალდებულებებს უნდა ასრულებდეს და როგორ უნდა ასრულებდეს იგი, რომ მისი პასუხისმგებლობის საკითხი არ დაისვას. სამწუხაროდ საქართველოსი კორპორაციული მართვის კულტურა ძალიან დაბალია და დირექტორები ინიშნებიან არამათი პროფესიონალური ნიშნით, თქვა რა პროფესიის არის, თქვა როგორი განათლება აქვს, არამედ იმ ნიშნით, თუ როგორი დამოკიდებულება აქვს ამ ადამიანს კონკრეტული საწარმოს აქციონერთან, ანუ მესაკუთრესთან. ბენეფიციარი მესაკუთრე, ანუ საბოლოო მესაკუთრე, ვინც არის კომპანიის. თვითონ აქციონერების დამოკიდებულებაც ესეთია, რომ მე მას არ ჭირდება დანიშნოს კომპანიაში დამოუკიდებელი დირექტორი, მას ურჩევნია, რომ იყოს დირექტორი მისი მეგობარი, ბავშვობის ძმაკაცი, რომელსაც ენდობა თავიდან ბოლომდე. სამწუხაროდ ეს დამოკიდებულება არასწორი თავიდანვე, იმიტომ რომ საწარმო ეს ისეთი რამეა, რომ დირექტორს ამ საწარმოში უკავია ძალიან დიდი ადგილი და შესაბამისად იგი პასუხისმგებელი არის არა მხოლოდ აქციონერების მიმართ, არამედ უმეტესწილად პასუხისმგებელია თავად კომპანიის წინაშე. რაც თავისთავში გულისხმობს იმას, რომ თვითონ კომპანიაში დასაქმებული ადამიანების მიმართაც აქვს მას ვალდებულება, ასევე ვალდებულება აქვს სამეთვალყურეო საბჭოს წინაშე, თუ კი თქვათ იმ შემთხვევაში, როდესაც არსებობს სამეთვალყურეო საბჭო და შესაბამისად დირექტორი, რომელიც დანიშნულია თქვათ უმრავლესობაში მყოფი აქციონერის ან ძირითადი წილის მქონე პარტნიორის მიერ, იგი გრძნობს მხოლოდ თავს ვალდებულად ამ კონკრეტულად ერთი ადამიანის მიმართ და ამბობს, რომ მე ამ ადამიანის ძმაკაცი ვარ და ასე რომ გადმოვიტანოთ თქვა ძევანდებიალებაში, რომ მე ამასთან ვარ პასუხისმგებელი და არა კომპანიასთან, არა თითოეულ თანამშრომელთან. იგი ვერაცნობიერებს, რომ მის საქციებზე, მის ქმედებაზე არის დამოკიდებული მთლიანად ამ კორპორაციაში თუ კომპანიაში დასაქმებული ადამიანების, თითოეული ადამიანის ბედი, რომელიც კეთილ სინდისიერად ასრულებს თავის ვალდებულებას და მხოლოდ იმიტომ, რომ დირექტორმა არ შეასრულა ვალდებულება, იგიც უნდა დაისაჯოს საბოლოო ჯამში. მოკლედ, როგორც აქ თქვენ ხედავთ, ძირითადად აქ წარმოდგენილია ის ძირითადი ორგანოები, რომელიც უნდა ქონდეს კომპანიას. თუმცა ჩვენ ცნობების შემდეგ ვიცით, რომ სამეთვალყურეო საბჭო ყოველთვის სავალდებულო აღარ არის. ამ შემთხვევაში მოკლედ გავუსვა ხალხს იმ საკითხს, რომ მართალი არჩევანის თავისუფლება აქვს ქართველ მეწარმეს, როდესაც აფუძნებს საწარმოს. მაგრამ სწორედ არჩევანის შემდეგ წარმოიშობა ძალიან ბევრი გუნდოვანება. ანუ თუ თქვათ იქნებოდა არჩევანის თავისუფლება და ამის შემდეგ იქნებოდა განაწილებული უკვე ვალდებულებები, თქვათ, აირჩია დამფუძნებელმა რომ კონდეს სამეთვალყურეო საბჭო. ამ შემთხვევაში უკვე თუ იქნებოდა კონკრეტულად ჩამოყალიბებული ურთიერთობა, როგორ უნდა განვითარდეს სამეთვალყურეო საბჭო და დირექტორად შორის,
ანუ ჩვენ რაც გქონდა ადრე ორსაფეხურიანი სისტემა, სადაც იყო მითითებული დირექტორი არ შეიძლება სამეთვალყურო საბჭოს წევრი იყოს. თუ კი ამ კუთხით გვექნებოდა თქვა ჩვენ კანონმდებლობაში განსაზღვრული ყველაფერი, იქნებოდა ძალიან კარგი. მაგრამ დღესდღეობით ანიჭებს არჩევანის თავისუფლებას ხარეს, მაგრამ როგორც კი აირჩევს იმის იქეთ-უკეთ ორ გუნდოვანებაში. გუნდოვანებაში რაღაცნაირად არ არის გამიჯნული ერთმანეთისგან დირექტორატის და სამეთვალყურო საბჭოს უფლებამოსილებები. ასევე წარმოიშვება ხოლმე ესეთი პრობლემა. ერთი ესეთი პრობლემა წარმოიშვა პრაქტიკაში, რომ გაითვალისწინეს ხარეებმა თავიანთ საიმაში წესდებაში, რომ უნდა ყოლოდა საწარმოს სამეთვალყურო საბჭო. მეტი არა. თქვენს რო შეპესეს ყავდეს სამეთვალყურო საბჭო. მართლაც ყავდა სამეთვალყურო საბჭო შეპესეს. მაგრამ წარმოიშვა დავა. და ანუ სამეთვალყურო საბჭოსთან დაკავშირებით ნორმები შეფესეში არის. შეგვიძლია გადავშალოთ. მე წარმოთაში საბჭო კანონი და ვნახოთ, არის თუ არის. არა. როგორ დავარეგულიროთ, როგორ მიუდგეთ, თქვა სამეთვალყურო საბჭოს შეფესეში. რა ვალდებულებებია შეფესეში სამეთვალყურო საბჭოს წევრს? აქვს იგივე ვალდებულებები, რაც სააქციო საზოგადოებაში? ესებაში უნდა დავარეგულებოს. ანუ მაგას ვამბობ ზუსტად რომ ვინაიდან კულტურა არ არის საქართველოში, ხო? წესდებაში მხოლოდ ჩაწერეს, ანუ მოგეხსენება წესდება რაც არის, როცა კომპანიას აფუძნებენ, ყველა ფიქრობს, რომ ყველაფერი კარგად იქნება და წესდება ეს არის ფორმალობა. ეს ფორმალობა ასე თქვა ამათა შეავსეს, გააკეთეს ყველაფერი, უბრალოდ ჩაწერეს, რომ სამეთვალყურო საბჭოს ეყოლებოდათ. და ყავდათ კიდევაც სამეთვალყურო საბჭო, მაგრამ როდესაც დადგა საკითხი, აი ესეთ შეკითხვა, ესეთი кейსი თქვა თქვენთან რომ მოვიდეს. როგ რა მუხლებით უნდა დავარეგულიროთ? რისი ანალოგია? სააქციო ვერ გამოვიყენებთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა ის არის. ანუ სააქციო საზოგადოების ნორმები რომ გამოვიყენოთ, ეს იქნება კანონის ანალოგია, ხო? კანონის ანალოგია შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ? არა. სამოქალაქო კოდექსის მეორე მუხლია თუ არ ხდება, სადაც ამბობს რომ ამ შემთხვევაში არ შეიძლება კანონის სპეციალური ნორმა არ შეიძლება რომ კანონის ანალოგია გამოვიყენოთ. ამ შემთხვევაში მეწარმეთა შესახებ კანონი არის სპეციალური ნორმა, ხო? შესაბამისად კანონის ანალოგიას ვერ ვიყენებთ. ანალოგია არა, მაგრამ როგორც თქვენ მეზარმე განჩი პირდაპირ კონტინენტურ თუ კი შეფესეში იქნება სამეთვალყურო საბჭო გამოიყენებოდა ეს. კი ბატონო, გეთახმებით, იყო, მაგრამ ეხლა ვეღარ ნახავ. აგარა. გაიძინეთ ჩვენ კანონზე. კი ბატონო, აგარ არის, გაიყარა ეს ლაფსუსი და ამ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი რაც რჩება სასამართლოს არის რომ მიუდგეს გლობალურად და გამოიყენოს სამართლის ანალოგია. და თქვათ ამ შემთხვევაში უნდა გავიდეს ისევე სააქციო საზოგადოების სამეთვალყურო საბჭოს ნორმებზე და ასევე შეუძლია გარკვეულწილად მეცხრე მუხლიდან გამომდინარე ვინაიდან სამეთვალყურო საბჭოს წევრებიც ასევე არიან პასუხისგებელი და მართველები ასე ვთქვათ კომპანიის ამ ხრივ ერთი გაზუსტება დირექტორი ზუსტად როდესაც შეიტანეს მე ვიყავი დარბაზული ეკონომიკური კომიტეტის იურისტი და როდესაც ჯეუბი თავსაკითხს რომ დირექტორი ამოდროს ყოფილიყო სამეთვალყურო საბჭოს წევრი ერთერთი არგუმენტაცია იყო რომ ის რომ უცხოელი ინვესტორები აი ამ მდგომარეობას ითხოვდნენ ანუ მათ ჭირდებოდა კონკრეტულად გაკონტროლება ამ სიტუაციის და უცხოელს ჭირდებოდათ რომ დირექტორს ასევე ქონდა სამეთვალყურეში გარკვეული ხმა აი ეს იყო მოტივაცია და მეტი არაფერი უბრალოდ ეს იცოდეთ და მე შეიძლება გასაგები აი და ერთადერთი ის რაც ჩვენ გავაკეთებთ რომ გარკვეულად შევზღუდეთ იმიტომ რომ რაღაც დირექტორი არ შეიძლება იყოს ანუ დირექტორები არ შეიძლება იყოს დრო მათ კონდეთ გადაწყვეტი ხმა. აი დაახლოებით ასეთ შეზღუდვა უნდა ჩაიდეს. თუმცა აი ძალიან კარგი შეკითხვა, შემდეგ სლაიდი ეს უბრალოდ წარმოვიდგინოთ. სამწუხაროდ ქართულ კომპანიებში უბრალესობას არ აქვს აუდიტი და მოუკიდებელი აუდიტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის კორპორაციული მართვის პროცესში. ეხლა რაც შეეხება თქვენ კომენტარს, მე რამდენადაც ვხვდები ახლა ამ კანონს როცა ვკითხულობ, ხო? ადრე იყო გერმანული კანონმდებლობის გავლენა, ახლა უფრო საერთო სამართლის ქვეყნებიდან, უფრო ამერიკის შეერთებული შტატების და დიდი ბრიტანეთის ასე ვთქვათ კანონმდებლობის გავლენა არის. თუ შევხედავთ ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ხო? იქ არის დირექტორ ბორდი იყოფა ორ ნაწილად, არის დამოუკიდებელი წევრები, independent directors და არიან დირექტორები, რომლებიც უშუალოდ executive directors, ნომინირებით უშუალოდ ახორციელებენ მართველობას. ანუ ეს რა რო გადმოვიტანოთ, თქვა გერმანულ მოდელზე. დამოუკიდებელი დირექტორები არიან სამეთვალყურო საბჭოს წევრები და მართველი დირექტორები არიან დირექტორატის წევრები. ამ შემთხვევაში ამ ცვლილებებიდან გამომდინარე, მაგათ ძალიან კარგი შეკითხვა და ამაზე თქვა ჩემ იმაშიც სტატიაშიც მაქვს მე საუბარი.
ეს არის ძალიან დიდი შეცდომა ჩემი აზრით, ჩემი პირადი აზრია, ვინაიდან დირექტორი, რომელიც იმავდროულად არის სამეთვალყურეო საბჭოს წევრიც, ისარგებლეს ძალიან დიდი გავლენით დირექტორატის გადაწყვეტილებებს. ზუსტად ამიტომაც შეიძლება. და არასწორი, ანუ დირექტორ სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილებებს, ანუ მეორემში სამეთვალყურეო საბჭოში რახან არის დირექტორი, სამეთვალყურეო საბჭო ნიშნავს და გაათავისუფლებს დირექტორებს, ხო? თავისთავად. ანუ თავის თავზე მართალია იგი ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ სხვა დირექტორებთან მიმართებაში მას შეიძლება ჰქონდეს უფრო მეტი ძალაუფლება, ვინაიდან იმ სხვა დირექტორმა იცის, რომ ეს იქარ ზევითან მიძის და მიყურებს. ამიტომ ამის მიმართაც იმას შეიძლება იყოს ვალდებულება. შესაბამისად, სამეთვალყურეო საბჭო და დირექტორატი აუცილებლად უნდა იყოს გამიჯნული, თუ არსებობს ჯობია, რომ გამიჯნული იყოს და მხოლოდ ის დანაწესი, რომ არ შეიძლება სამეთვალყურეო საბჭოს დირექტორები წარმოადგენენ უმრავლესობას, უბრალოდ ვერ უზრუნველყოფს. ესეც ჩვენ შევიტანეთ უკაცრავად, იმიტომ რომ შეიძლება უნდა ყველა დირექტორი ყოფილიყო სამეთვალყურეოში და ეს გასაგებია უბრალოდ. მაინც შეზღუდა ჩვენ შევიტანეთ, იმიტომ რომ დაჟინებით პოზიცია იყო ესე და გავიტანეთ, აუ თავი და პროექტი ესეც არისო. ეს იყო შუალედური გადაწყვეტი. ანუ ჩვენ გასაგებია უბრალოდ, მე ჩემი კომენტარი გავაკეთე ამასთან დაკავშირებით, მე ჩვენ აუცილებლად შევეცდებით ამ საკითხებს. არ შეიძლება ცალსახად ვთქვათ საერთაშორისო იურიდიული დოქტრინაში შეიძლება ნახოთ, რომ არ შეიძლება გადაწყვეტილების მიღები დირექტორი, რომელიც უშუალოდ ახორციელებს კომპანიის მართვას, ამავდროულად იყოს ჩართული ვთქვათ თვითონ დირექტორების დანიშნვაში, გათავისუფლებაში და ხელფასის ვთქვათ კი ბატონო თავის ხელფასთან დაკავშირებით არ მიიღებს მონაწილეობას სამეთვალყურეო საბჭოს ხდომაში, მაგრამ სხვა დირექტორის ხელფასი რო განიხილება, ვთქვათ მე დაეკავართ დირექტორები და ეკა არის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. მე ყოველთვის ვეცდები რომ ეკასთან მიყო კარგად, იმიტომ რომ ვიცი რომ ეკა სამეთვალყურეო საბჭოს წევრია და ჩემი ხელფასის განხილვის საკითხი რომ დადგება, ეკასთან მექნება კარგი ურთიერთობა და ეკა ხარ დაუჭერს ამას. რაც იმას ნიშნავს, რომ მე შეიძლება რაღაც კომპრომისებზე წავიდე და ამ კომპრომისებმა დააზიანოს კორპორაცია, კომპანია. თავი დირექტორის ვალდებულების ამომავალი წერტილი რაც არის ის რომ პირველ რიგში დირექტორს თავში უნდა ქონდეს განათლებული ყოველთვის რომ წინ დგას კომპანია და ამის უკან მოდის თვითონ თავისი პირადი ინტერესებით, აქციონერების ინტერესებით და ნებისმიერი სხვა. შესაბამისად, ეს პრინციპი, მთავარი პრინციპი რაც არის, ამ ცვლილების შედეგად ირღვევა. კორპორაციული მართვა, ეს არის კორპორაციული მართვის განმარტება დიდი ბრიტანეთის კორპორაციული მართვის კოდექსის შესაბამისად. ანუ უმთავრესი როლი აქციონერის ერთადერთი როლი, რასაც ხედავთ, არის პირდაპირ ჩვენ კანონმდებლობაში წერია, რომ ერთადერთი როლი აქციონერის არის, რომ შეიტანოს წილი საწესდებო კაპიტალში. Всё, აქ თავდება აქციონერის საქმიანობა და ძირითადად მთელი კონტროლი გადადის დირექტორატზე. იმის მხოლოდ იმის გამო, რომ დირექტორები არიან პასუხისგებელი საწარმოს წინაშე და დირექტორები მართავენ საწარმოს, სწორედ მაგითო დირექტორებს უწოდებენ ეგრეთ წოდებული ფიდუშიარს, ვინც არის, ანუ მზრუნველი პირები კორპორაციაზე, კომპანიაზე მზრუნველი პირები და ზუსტად მათ აქვს მზრუნველობითი ვალდებულება ერთგულების და ზრუნვის. და არა აქციონერებს. თუმცა გარკვეულ შემთხვევაში შეიძლება რომ აქციონერის პასუხისგებლობას დადგეს იმ შემთხვევაში, თუკი იგი თუკი დადასტურდება რომ იგი აშკარაზე გავლენას ახდენდა დირექტორის გადაწყვეტილებაზე. დირექტორის მიზანი და დანიშნულება რა არის? დირექტორის მთავარი მიზანი და დანიშნულება უნდა იყოს რომ უზრუნველყოს კომპანიის სწრაფი და ეფექტური მართვა და მისი წარმატება გრძელვადიან პერსპექტივაში. გრძელვადიან პერსპექტივაში რატომ? ანუ დირექტორი თავის გადაწყვეტილების მიღების დროს არ უნდა შემოიფარგლოს მხოლოდ აი დღეს რა არის კარგი. დირექტორი ვალდებულია გაიხედოს წინ. ვალდებულია როგორც დელავერის კანონმდებლობა ამბობს, ვალდებულია განიხილოს ყველა შესაძლო ვარიანტი და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღოს გადაწყვეტილება. არ შეიძლება რომ ნაჩქარევად აი დღევანდელი გადმოსახედიდან მიიღო გადაწყვეტილება. აუცილებლად დირექტორს უნდა კონდეს თავისი კომპანიის განვითარების გრძელვადიანი პერსპექტივის გეგმა. დამკვიდრებული პრაქტიკის თანახმად დირექტორები არიან ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული სტრატეგოსები, რომლებიც სტრატეგიას განსაზღვრავენ კომპანიის გრძელვადიან პერსპექტივაში და ამ სტრატეგიის შესაბამისად შემდეგ უკვე მიდლ მენეჯმენტს გადასცემენ თავიანთ სტრატეგიას და უზრუნველყოფენ ყოველდღიურ კონტროლს, რომ ამ მენეჯმენტმა, ვისაც დაევალა შესრულება, პირნათლად შეასრულოს დაკისრებული ვალდებულება. კორპორაციის როგორც კერძო სამართლის სუბიექტის ერთ-ერთი უნიშნავლეს დანიშნულება არის, რომ მიიღოს მოგება. რატო შეიქმნა კომპანიები? იმიტომ რომ მოგება მიიღოს, ხო?
ამ რთულ კომპლექსში, რაც არის კორპორაცია, აქციონერები, სამეთვალყურო საბჭო, თავად დირექტორატი, დასაქმებულები, კრედიტორები, ერთმანეთის ინტერესები, რა თქმა უნდა, ერთმანეთს არ ემთხვევა და ვერც დაემთხვევა. ამიტომ დირექტორის როლი არის ძალიან რთული. დირექტორი უნდა იყოს კარგი მედიატორი და ისეთი პოზიცია უნდა დაიკავოს, რომ არ დააზარალოს არც კომპანიის, არც საკუთარი და არც კომპანიაში დასაქმებული ადამიანების ინტერესი. რა თქმა უნდა, ეს საქმელად ძალიან მარტივია, მაგრამ გასაკეთებლად არის ძალიან რთული. სწორედ ამიტომ, რომ დირექტორები ახალისებული უნდა იყოს, რომ მიიღოს საერთო გადაწყვეტილებები, ვინაიდან კომპანიამ ძირითადად ნახოს მოგება, სწორედ ამიტომ წარმოიშვა ამერიკის შეერთებულ შტატებში ბიზნეს ჯაჯმენტ რულ, რაც არის, ანუ პრეზუმცია, რომელიც იცავს დირექტორს. დირექტორმა რომ შეასრულოს თავისი ფუნქცია და სათავო წარმატებული, რა თქმა უნდა, დირექტორს გარკვეული უფლებები უნდა მივანიჭოთ და დირექტორმა რა თქმა უნდა იცოდეს მისი ამ უფლებების შესახებ და უნდა იყენებდეს ამ უფლებას. თუ დირექტორი თავის უფლებას არ გამოიყენებს, შეიძლება დადგეს მისი პასუხისმგებლობის საკითხი. ვინაიდან თუ თქვათ, აი პირველი ავიღოთ, თუ დირექტორს არ ექნება სრული ინფორმაცია რა გადაწყვეტილებებს იღებს დირექტორი და ისე მისცემს ხმას, თქვათ, ან ხარს დაუჭერს, ან გუარყოფს, ამ შემთხვევაში შეიძლება მას დაეკისროს პასუხისმგებლობა. ვინაიდან იგი არ იყო კეთილი სინდისიერი, არ შეისწავლა სრულად საქმე, არ ჩაიხედა საქმეში და ამის გამო საწარმო დააზარა. ასევე იურიდიული კონსულტაციის მიღების უფლება. ამას ამერიკის შეერთებულ შტატებში უწოდებენ სასიცოცხლო უფლებას დირექტორისთვის და დირექტორატისთვის. რაც სამწუხაროდ დღეს მე რაც პრაქტიკა მქონია შეხება დირექტორებთან, არის დამოკიდებულება ისეთი, რომ აი იურიდიული კონსულტაციის მიღებასთან დაკავშირებით საერთოდ ფიქრობენ, რომ ეს არაფერში არ არის საჭირო. ფიქრობენ, რომ პასუხისმგებლობა არ დაეკისრება და სამწუხაროდ საქართველოში ძალიან ძნელი მოსაძიებელია გადაწყვეტილებები, თქვა სასამართლო გადაწყვეტილებები, სადაც ისე ნათლად და ცალსახად არის ჩამოყალიბებული დირექტორის პასუხისმგებლობა, რატომ დაეკისრა, რის გამო, რა ვალდებულები დააყრია, როგორც თქვა ამას ამერიკის შეერთებულ შტატებში დელავერის სასამართლო ამბობს და ახორციელებს. რატომ ამბობ დელავერს ყოველთვის? იმიტომ, ანუ ეს შედარება არის ასევე დელავერთან, მაგრამ დელავერის შტატში არის ჩამოყალიბებული ყველაზე, ასე ვთქვათ, წარმატებული სასამართლო მიმართულებით და სწორედ ამიტომ ამერიკაში არის კონკურენცია შტატებს შორის. ცდილობენ, რომ რაც შეიძლება, ანუ მოსამართლეები უკეთებენ ტრეინინგს და ცდილობენ, რომ სასამართლომ რაც შეიძლება სამართლიანი გადაწყვეტილებები და დასაბუთებული გადაწყვეტილებები მიიღოს ვინაიდან, სწორედ ამაზეა დამოკიდებული, თქვათ, კონკრეტულ შტატში რამდენი კორპორაცია დაფუძნდება. ამიტომ არის შტატებს შორის დიდი კონკურენცია და ცდილობენ, რომ რაც შეიძლება მოქნილი ნორმების შექმნა და ასევე გაატრეინინგონ მოსამართლეები, რომ მოსამართლე არ გამოვიდეს დამსჯელად, დირექტორის დამსჯელად გადაწყვეტილების მიღების დროს. არამედ მოსამართლემ უნდა გაანალიზოს სრულფასოვნად кейსი, კონკრეტული საქმე და მხოლოდ მაშინ მიიღოს გადაწყვეტილება დირექტორატის პასუხისმგებლობის შესახებ, თუ კი დაადგენს, რომ იგი არაკეთილ სინდისიერად მოქმედებდა. თუ დირექტორი მოქმედებს კეთილ სინდისიერად, კეთილ სინდისიერება მოიცავს, ანუ კეთილი სინდისიერება ასე გასდევს მთლიანად დირექტორის ვალდებულებებს, დადგება თუ არა მისი პასუხისმგებლობა. კეთილი სინდისიერება არის გადამწყვეტი ბიზნეს ჯაჯმენტ რული იმოქმედებს თუ არა. ასევე კეთილი სინდისიერება არის გადამწყვეტი დადგება თუ არა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ დირექტორმა დაარღვია საწარმოზე ზრუნვის თუ საწარმოზე მიმართ ერთგულების ვალდებულება. კეთილი სინდისიერება. თუმცა ამ კეთილი სინდისიერებასთან დაკავშირებით გარკვეული კრიტიკაც არის, იმიტომ რომ ერთი კონკრეტული კაც განსაზღვრება რა მიიჩნევა კეთილი სინდისიერ ქმედებად არ არსებობს და სადგადის ზღვარი პასუხისმგებლობასა და ამ შემთხვევაში სადგადის ზღვარი ამაზე მსჯელობა არის თქვა მხოლოდ გაუფრთხილებლობის გამო უნდა დაისაჯოს თუ არა დირექტორი თუ უფრო დიდი გადაცდომის გამო უნდა მოხდეს მისი პასუხისმგებლობაში მიცემა მიცემას გულისხმობს ზიანის ანაზღაურებას დირექტორებს უფლება რომ მოითხოვონ სამართლიანი დამოკიდებულება ყველას მიმართ. სამართლიანი დამოკიდებულება, თუმცა დღეს სამწუხაროდ ესე ესმით ხოლმე, რომ სამართლიანი დამოკიდებულება ნიშნავს, რომ თქვა, თუ ეკას აქვს ხელფასი დირექტორი რო 10000 ლარი, მეც უნდა მოვითხოვ 10000 ლარი. ვინაიდან მეც დირექტორი ვარ და ეკაც. ვინაიდან სამწუხაროდ არ არის ჩამოყალიბებული კონკრეტულად თქვა დირექტორის ანაზღაურებას თავები ეწნება
უცხო ლიტერატურაში ამაზებს ჯელობას და ყოველ კორპორაციაში არსებობს სპეციალური კომიტეტი, რომელიც ამ ანაზღაურებასებს ჯელობს. სამართლიანობა ნიშნავს, რომ ყველა დირექტორს მიუვიდე სამართლიანად. თუ კი ეკას განათლება ჩემზე უფრო დიდია, მე არ მაქვს უფლება, რომ ვინაიდან მეც დირექტორი ვარ და ეკას, მეც მოვიტყო 10000 ვინაიდან ეკას აქ 10000 ხელფას. ანუ თქვა, თუ დირექტორის ასე ვთქვათ, CV-ში წერია, რომ ის არის უკვე PhD, ამ დირექტორს ავტომატურად ხელფასი ეზრდება. როგორ არა საქართველოში სამწუხაროდ. საქართველოში ამ პოზიციას და ხელფას განსაზღვრავს ჯერჯერობით კიდევ ის ვისი ხარ, ვისი შვილი ხარ, ვისი ბიძა ხარ, ვინ არის შენი ბიძა და ასე შემდეგ ან შენი ძმა კაცი. და პოლიტიკაზე გავრცელდა უკვე. ნუ ეხლა პოლიტიკაზე არ ვისაუბრებ, სამართალზე ვილაპარაკო ჩვენ. ამიტომ თუ თქვათ დირექტორი მოგმართავს პრეტენზიით, თხოვნით თუ თავის კომპანიის მიმართ პრეტენზია და ამბობს რომ იცი რა, მე გავიგე რო აი ჩემ კოლეგა დირექტორებს თუ მე ქონიათ ამდენი ხელფასი და მე კიდე ამდენით ნაკლები მაქვს და მე მინდა რომ ამის გამო უჩივლო და მოვითხო რომ მეც იგივე ხელფასი დამინიშნო. რას გამორიცხულია რაღაც საქართველოში თანაგად კი ბატონო ევროპაში ყოფილა ესეთ შემთხვევები და ამერიკაშიც ყოფილა, მაგრამ აქ ეხა დირექტორი შეეცდება ისევ რომ ნაცნობობა გამოუძებნოს და ისე მიიღოს ეს ხელფასი. პირველ რიგში უნდა გადავხედოთ აუცილებლად ამ დირექტორების სიმს და იმ დირექტორის სიმს, რომელიც თქვენთან მოვიდა და გეუბნებათ, რომ მას ანაზღაურება აქვს ნაკლები ვიდრე სხვებს. ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, საწარმოები, თქვა საქართველოში მე მგონი ესეთი რამე მე არსმენია და არც ვიცი. მე მაგალითად არ ვიცი რამდენი აქვს ხელფასი საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორს, იცით ვინმე? ანუ არის აიცე დე ზვიამინა. ბატ პროგრედიტის დირექტორს თუ იცით რამდენი შეფასება? კონფიდენციალურია ცოდვიცი. ხო და ეხლა უყურეთ, რატომ უნდა ვიცოდე ძალიან კარგი შეკითხვა. ძალიან კარგი შეკითხვა. ამერიკის შეერთებულ შტატებში არის მოთხოვნა disclose, უნდა გახსნა, აუცილებლად უნდა აცნობო რამდენი აქვს ხელფასი. და რატო? იმიტომ რომ თუ დადგა შეიძლება ამასთან დაკავშირებით ვიღაცამ გახადოს ეს საკითხი სადავოდ. და ასეთი თქვა განსაზღვრება არის ერთ-ერთ გადაწყვეტილებაში, სადაც წერია რომ დირექტორის ანაზღაურება უნდა იყოს მისი კვალიფიკაციის შესაბამისი და იმგვარი რომ წაახალისოს იგი წაიყვანოს კომპანიას შემდგომი წარმატებებისაგან. მაგრამ ამავდროულად არ უნდა იყოს არაადეკვატურად შეუსაბამოდ დიდი კომპანიის შემოსავალთან, ვინაიდან ეს განიხილება როგორც ასე ვთქვათ ზედმეტი ხარჯი. ამიტომ ამას აკონტროლებს სპეციალური ვთქვათ რაღაც კომისია, რომელიც ამას აკონტროლებს. და საქართველოს სამწუხაროდ ესეთი რამე არ არის. ჩუმა თუ გაიგეთ, ვის რამდენია ხელფასი, თორე ეხა დირექტორებს გულის. მესამე პიშობლე მოძალება და რატო ესო კერძო ის არის? აი, იქ სხვა სისტემაა, იქ არის ღია საზოგადოებები. ჩვენ იმიტომ მოქმედებს ეს პრინციპი. იქ არის ღია საზოგადოებები, ეს რას ნიშნავს? მე შემილია გავიგო, მაგალითად საქართველოს ბანკის ეს ბანკების შემთხვევაში გახდა, მაგალითად კოკა-კოლას წლიური შემოსავალი. კი ბატონო. ეს ჩვენთან ესეთი ინფორმაცია დაფულე, ანუ ეს არის სისტემური მიდგომა. ჩვენ გვაქვს სხვა მოდელი. ჩვენ რო ვიყოთ ამერიკული, თქვენ დელავერს ახსენეთ, დელავერში არსებობს ღია საზოგადოებები, რომელიც ფინანსურ ანგარის აქვეყნებს. და შესაბამისად თქვენი განცხადება, რომ იქ უნდა იყოს ადეკვატურობა დირექტორის ხელფასსა და კომპანიის შემოსავლებს შორის დაცული, ეს პრინციპი იმის გამოძახილია. მაგრამ ჩვენ არ არის დახურული მოდელი ფინანსური კომპანიის და შესაბამისად იქ არავის არ აკუპლება. ეს არის აქციონერის გადასაწყვეტი. დაუნიშნავს მის დირექტორს მილიონს და თუნდაც კომპანია იქნება ზარალზე, ან არა. ეს არის მოდელის არჩევითობა, სხვა არაფერი. დელავერში რატომ იდიან კიდე კომპანიები? იმიტომ რომ ეს ოფშორული ზონა და არაფერი. დელავერის მოსამართლეები ძალიან გამოირჩევიან. ოფშორული ზონის რა გარკვეული შეხედულება არის იქ და მომხიბლავი არის კომპანიებისა. კი ბატონო, მაგას შეგეკამათებით და გამოგიგზავნით უზღავ ლიტერატურას. ეს გამოგიგზავნით. სადაც წერია პირდაპირ როგორ არის მე გულისხმობდი სამართლებრივი კონკურენციას, თორე შეიძლება სხვა სახის კონკურენციაც არსებობდეს თქო გადასახადების შემცირების მიზნით. ჩვენ ვლაპარაკობთ სამართალზე. მე ვსაუბრობდი სამართლებრივი კონკურენციას, კორპორაციული სამართლის მოქნილობასთან დაკავშირებით წარმოშობილ კონკურენციას. და შესაბამისად ხო ანუ როგორც ეკანავნიშნა განსა ანუ
წინასწარმეტყველება გადაწყვეტილების არის მაღალი. იმიტომ რომ იცი რომ მოსამართლე იქნება განათლებული ამ საკითხში. დღეს სასამართლოში რომ მიდიხარ, არავის ამიტომ შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ შეიძლება ისეთ თემაზე მოგიწიოს საუბარი, რომ იქ დაგვდეს სრული სიბნელე. და სიბნელეში რომ აცეცებს ხელებს ეს მოსამართლე, შეიძლება რაღაც უაზრობა გადაწყვეტილება მიიღოს და საერთოდ დაგიშალოს ყველაფერი, რაზეც აწყობილი გაქვს შენი მომავალი მოგება. სწორედ ამას გულისხმობდით, რომ იქ საგადასახადო და ორმაგ დაბებურის თავიდან დაცილება და შემდეგ ნორმები ის ცალკეა. მე ამას არ შევხედი, მე შევეხე საკორპორაციო სამართალთან დაკავშირებით არსებულ კონკურენციას. რაც შეეხება დირექტორთა მოვალეობებს, ძირითადი მოვალეობები აქ არის. კიდევ ერთხელ როგორც აღვნიშნეთ, ანუ ზრუნვის მოვალეობა, ერთგულების მოვალეობა და კეთილის ინდივიდუალება. ზრუნვის მოვალეობა, ეს არის ამონავიდი მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონიდან 16-ე, რომელიც დარწმუნებულია, რომ ყველა ძალიან ბევრჯერ იყო წაკითხული და აქ რაც იწვევს თქვათ კრიტიკას და ცოტა ორაზროვნებას, ეს არის, რომ არ არის განსაზღვრული, ვინ არის, ვინ შეიძლება განვიხილო თქვათ ანალოგიურ თანამდებობაზე ყოფ პირად, ანალოგიურ პირობებში და რა გადაწყვეტილებას მიიღებდა ანალოგიურ პირობებში, ანალოგიურ თანამდებობაზე ყოფ პირად. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ რამდენი ადამიანიც არის, იმდენი აზრი არსებობს და იმდენი შეხედულება და დამოკიდებულება კონკრეტული სიტუაციების მიმართ, ძალიან რთული, ერთი შეხედვით მარტივი განსაზღვრება ძალიან რთული ხდება, რომ განსაზღვროთ. როგორ დავაყენოთ დირექტორატის გასაუზრებლად? აი თქვათ, მივდივართ ერთ კონკრეტულ დირექტორთან და უნდა ვკითხოთ თქვათ, როგორ მიიღებდა გადაწყვეტილებას ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, ვინაიდან ჩვენ კეისი გვაქვს ესეთი. აქაც განსაზღვრულად გვევლინება კეთილის ინდივიდუალება. ანუ თუ დირექტორი არის კეთილის ინდივიდუალი, всё ითვლება, რომ იგი მოქმედებდა ისე, როგორც იმოქმედებდა მსგავს პირობებში, მსგავს თანამდებობაზე მყოფი კეთილის ინდივიდუალი ადამიანი. მთავარი პრობლემა სადაც არის, ის არის, უნდა დავადგინოთ კეთილის ინდივიდუალი. აი ეს ყველაზე ხელსაყრელია საზოგადოებისთვის, ეს კეთილის ინდივიდუალს კიდესება, ხო? არა. კეთვით. ანუ მთავარია ყველაზე ხელსაყრელია საწარმოსთვის. განმარტება რაც არის ლიტერატურაში წერია, რომ მთავარია დირექტორს კეთილის ინდივიდუალად გულწრფელად წამდეს, რომ ის რასაც აკეთებს, ყველაზე ხელსაყრელია საწარმოსთვის. კი, ანუ ერთი დირექტორი შეიძლება დავსაჯოთ, ერთი და იგივე დირექტორი და მეორე არ დავსაჯოთ, იმიტომ რომ იმას წამს, იმას არ. ანუ სწორედ ამიტომ დელავერის სასამართლომ თქვა, რომ არ არსებობს, არ შეიძლება ჩვენ ჩამოვაყალიბოთ ერთი განსაზღვრება თუ რა არის კეთილის ინდივიდუალება და ამიტომ მოსამართლე ვალდებულია კონკრეტული საქმე, case by case, განიხილოს და კონკრეტულ ვითარებიდან გამომდინარე განსაზღვროს დირექტორი იყო თუ არა კეთილის ინდივიდუალი. მაგალითისთვის გავიღოთ, სასამართლომ განმარტა და თქვა, რომ თუ საწარმო თქვა განზრახულია საწარმოს შერწყმა სხვა კომპანიასთან, ამ შემთხვევაში დირექტორის ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის და კეთილის ინდივიდუალების ზღვარი უფრო მაღალ დონეზე ადის, ვიდრე ჩვეულებრივ ოპერირების შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღების დროს. ვთქვათ, რო ავიღოთ იგივე კომერციული ბანკის დირექტორი. თუ კომერციული ბანკის დირექტორი იძლევა სესკს, ვთქვათ $100,000 ოდენობით. ამ შემთხვევაში მისი პასუხისმგებლობის ზღვარი უფრო დაბალ დონეზე გავა, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ კი ეს იძლევა სესკს, რომელიც საწესდებო კაპიტალის 10%-ს ზემით არის. ვინაიდან ეს უკვე არის ძალიან, ვთქვათ, ისეთი თანხა და ისეთ ოპერაციას ეხება, რამაც შეიძლება პირდაპირ მიაყენოს დარტყმა კომპანიას და დარტყმა იმგვარი რო გაანადგუროს. შესაბამისად, სასამართლო ამბობს, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტულად უნდა გადაწყდეს, რა საკეთებდა, რა გადაწყვეტილებას იღებდა და სად გადიოდა მისი ზღვარი, პასუხისმგებლობის ზღვარი, მისი კეთილის ინდივიდუალების ზღვარი. ანუ მხოლოდ ვთქვათ, თუ მე როგორც დირექტორი დავეკნობე მხოლოდ ჩემი კრედიტ ოფიცრის მითითებას, მაშინ როცა 10%-ის ოდენობის სესკს გავცემ და არ ჩავიხედა უფრო რომ არ ვკითხავ რისკების კომიტეტს და ასე შემდეგ უამრავი კომიტეტები არსებობს ბანკში, ხო? იურიდიულ კომიტეტს არ ვკითხავ რა ხდება და ასე შემდეგ, ხო? მე რა თქმა უნდა ვერ დავეყრდნობ იმას, რომ მე ჩემა ვთქვათ, კონკრეტულად წავიღოთ ერთი დეპარტამენტის უფროსმა მირჩია და მითხრა, რომ ეს კარგია. კორპორატიული სესხების დეპარტამენტის უფროსმა მირჩია, რომ ეს კარგია. მე ამას ვერ ვიტყვი.
იმიტომ რომ სასამართლო მეტყვის, იმედი მაქვს რომ მალე საქართველოსში ესე შეხედავს, მეტყვის შენ რომ იღებდი ამ გადაწყვეტილებას, მარტო ამ ადამიანს კი უნდა დაყნობოდი, არამედ შენ ყველა შესაძლო ვარიანტი უნდა გამიხილა და ყველა შესაძლო ინფორმაცია უნდა მიიღო. თუ არ მიიღე, შენ არ იყავ კეთილ სინდისიერი და ამიტომ შენ დაარღვია საწარმოზე ზრუნვის ვალდებულება. არის ზრუნე ისე როგორც უნდა გეზრუნო. თუ გაქვთ გამოკვლეული 10-მდე არსებული პრაქტიკა საქართველოს წინაშე. სამწუხაროდ, პირდაპირ ვთქვი, რომ ძალიან ძნელი არის, აღნიშნე კიდევაც, ძნელი არის საქართველოში იმოვო, ან მე რამდენიმე кейსი მოვიტანე კიდევაც, მაგრამ ეს თქვა ეს გადაწყვეტილებები ძალიან ჩამოვარდება დონით, თავისი მსჯელობით, თავისი განმარტებით, ხაზგასმით, კონტურების გავლებით, თუ რას უნდა მიექცეს ყურადღება. თქვა იმ იგივე გერმანიის სასამართლოების პრაქტიკას, იგივე ამერიკის შეერთებული შტატების პრაქტიკას ძალიან ჩამოვარდება. დიახ. ალაშა, შეიძლება ვასწრებ შენ პრეზენტაციას, უბრალოდ რა მაინტერესებს. შენ დამოკიდებულება და თქვა ქართული კანონების დამოკიდებულება, რომელიც გუნდოვანია ამ თვალსაზრისით, გულისხმობით და დირექტორის სამართლებრივ სტატუსს. ანუ შეგვიძლია თუ არა მივიჩნიოთ დირექტორი დასაქმებული. საგადასახადო კოდექსი თქვა, საგადასახადო მიზნებისთვის აღიარებს ის არის დასაქმებული. მეწანათა შესახებ კანონი ადრე ამბობდა, რომ ის უნდა გარკვეულდება შრომის კანონმდებლობა. შემდეგ თორსტები 2600 ცვლილების თანახმად წერია, რომ ურთიერთობა რეგულირდება ხელშეკრულებით. დოქტრინაც, ნუ ამ კუთხით ევროპული დოქტრინა არ არის ჩამოყალიბებული, ქართული სასამართლო პრაქტიკა მეტნაკლებად უფრო ამბობს, რომ არის დასაქმებული, თუმცა აი ამ ვალდებულებიდან გამომდინარე, ასაც შენ ახლა იხილო, ეს არის თუ არა დასაქმებული სამართლებრივი სტატუსიდან გამომდინარე? დასაქმებული არ და დასაქმებული დასაქმებელი ვერ იქნება, იმიტომ რომ კომპანიაა დასაქმებელი. ამასთან დაკავშირებით ჩემი მოსაზრება ესეთია, რომ ჩვენ მეწარმეთა შესახებ კანონში გვაქვს ესეთი მუხლი, რაც ეხება თქვა ამ ურთიერთობას, რომ დირექტორთან ურთიერთობა რეგულირდება კანონმდებლობით, მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონით, წესდებით და ხელშეკრულებით. არამხოლოდ ხელშეკრულებით. ანუ იმ ნორმებს, რომელსაც არ არეგულირებს ხელშეკრულება, პირდაპირ მეუნება კანონი, რომ მე წავალ ეგრევე პირდაპირ წავალ მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონში. სწორედ ამიტომ იგივე თქვათ ამ შემთხვევაში ერთად გამახსენდა პრინციპალის და აგენტის დამოკიდებულება ერთმანეთთან. ანუ ამ შემთხვევაში დირექტორი უნდა განვიხილოთ აგენტად და ვინაიდან დირექტორს აგენტად განვიხილოთ, ანუ შეიძლება რომ თქვათ, რომ დირექტორი არის დასაქმებული, კი? ანუ დირექტორი მოქმედებს პრინციპალის აქციონერის ასე ვთქვათ ინტერესებისაც, უნდა მოქმედებდეს ყოველ შემთხვევაში. შესაბამისად შეიძლება რომ განვიხილოთ, თუმცა ამასთან კონკრეტული ვთქვათ შეხება და კონკრეტული გადაკვეთის წერტილი მე არ გქონია და 100%-ით რომ ესია საქართველოში ვერ გეთქვი. ჩემი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, ანუ შრომის კოდექსი პირდაპირ ვერ გავრცელდება, რომ დირექტორი მაინც ხალკია, ხო, ანუ როგორც ყველა დასაქმებულზე, აი ესე პირდაპირ ვერ გავრცელდება. ანუ გავრცელდება შრომის კოდექსი, მაგრამ ასევე გავრცელდება მეწარმეთა შესახებ კანონი და წესდება. ჯერ გამოიყენება სპეციალური კანონი, ანუ ურთიერთობები რეგულირდება, რა თქმა კანონით, წესდებით და ხელშეკრულებით. ჯერ გამოიყენება სპეციალური კანონი, მე დანჩენი კანონმდებლობა და თუ არცეთი არ არეგულირებს წესდება, თუ არცეთი მე ხელშეკრულება, თუ არცეთი არ აგავს, მაშინ ახია შეთავაზე როგორ გინდა იყოს და ისევ კანონთან მოვდივართ და ისევ კანონი დაიწყო. როგორ? ჩემი აზრით კი. კი, ჩემი აზრით. არის, აბა რა. დასაქმებული, ჩეულებრივი დასაქმებულია. თუმცა ასევე მეკარ. ჩვენ უყურებთ როგორც დამფუძნებლის ძმაკაც და ეგრე არა. ძალიან თანამდებობა. ძალიან კარგი შეკითხვა და ასევე ხა გამახსენდა ამ საერთოდ. ერთ-ერთი წამყვანი იურისტი არის ამერიკაში. ტომ ჰენქსი, ოღონდ ის ჰენქსი არ არის სახეობრივი. გუნდში რო ჩაწეროთ ნახავთ რა, ერთ-ერთი ასე ვთქვათ ათეულში შედის, corporate lawyer-ების ათეულში შედის mergers and acquisitions-ის მიმართულებით ამ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში. ის ამბობს, რომ დირექტორები არ მოქმედებენ ადვოკატების, მასწავლებლების და ასე შემდეგ ჩამოყრის პროფესიის მსგავსად. მათი ასე ვთქვათ ვალდებულება
უფრო სხვა არის, ვინაიდან ისინი ბიზნესის მართავენ, ვინაიდან მათმა მიიღონ სარისკო გადაწყვეტილებები. თუ ამ განმარტებიდან გამოვათ, შეიძლება თქვათ, რომ შრომის კანონმდებლობა, მე ვკიდე ვთქვამო, ეს არის ვაშინგტონში მოღვაწეობს ეს ადამიანი, ვინაც ახლა ვსაუბრობ. ანუ თუ ამ განმარტებიდან გამოვათ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დირექტორებზე არ უნდა გავჩნდეს შრომის კანონმდებლობა, მაგრამ საქართველოში მე მაგალითად რატომ ვთქვი რომ ვცელდება? მე მაქვს ნანახი კონტრაქტები დირექტორებთან დადებული ბევრი და ამ კონტრაქტებს სათაურად აწერია შრომის კოდექსი. შრომის საჭირო. შრომის საჭირო. შრომის პირობები და არა, მე მაგ უყურეთ როგორი სიტუაცია. თვითონ კონკრეტულად, ანუ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით, მე რომ მოსამართლე მიყო, მაგალითად, ამოვიდოდი აქ, ანუ გადაწყვეტილებას დავყოფდი რამდენიმე ეტაპად და ზოგზე გავავრცელებდი შრომის კოდექსი ზოგზე არა. ის რაც ბოდიშით დამთავრდა თუ ამას ეხება მაშინ იმას იმიტომ რომ შრომის კანონმდებლობა ახასიათებს მთელი რიგი სპეციფიკა, მიუხედავად იმისა, როგორც მეწარმეთა კანონსა და ორივე კერძო ურთიერთობას ეხება, მაგრამ ნაწილობრივ საჯარო ელემენტს ატარებს. იქიდან გამომდინარე, რომ ძირითადი მახასიათებელი რაც შრომისთვის არის, ანუ შრომის საათის განსაზღვრა და დრო, ამას ვერ გავავრცელებ დირექტორზე. წინამდებარე შემთხვევაში შრომის დრო რო გავავრცელდეს, ანუ გულისხმობ 40 საათიანი სამუშაო კვირა, მაშინ მას წარმოეშვება ბევრის სხვა საკითხი. რაც შრომის ურთიერთობებში უბრალოდ ვერ იქნება გამოყენებული, იქიდან გამომდინარე, რომ დირექტორს არ აქვს ეს. ანუ მასაც, ანუ მეტუმეტეს ბოლოდროინდე ცვლილებებს თუ გავითვალისწინებთ, ყველა შემთხვევაში ზეგანებმა თუ სამუშაო და აღმოაზრაულო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ესე უნდა წავიდე მაშინ. ანუ კლასიკური გაგები ვერ იქნება. მე რეცერტი ვადებთან მიმართებაშიც იქნება პრობლემა. მოსვლა წასვლასთან დაკავშირებით, ანუ შრომის ურთიერთობას რაც განასწავებს, სწორედ ძირითადად ნარდობისგან, ანუ ასე ვთქვათ, ძირითადად ეს ორი ხელშეკრულება გვაქვს ყველაზე ერთად. არ არის თურმე შრომი. რა თქმა უნდა, ელემენტს ატარებს და ის განშეება განხილული იქნება გარკვეული ფაზის ეგრეხა საჯარო სამსახურში დასაქმება შრომის ურთიერთობაა, მაგრამ არა იმ გაგებით, რასაც შრომის კოდექსი ამბობს, ხო? მაგრამ ნაწილობრივ. ამ შემთხვევაში ძირითადი განსაზღვრები ეს შეიძლება იყოს და მე რეცეპტი გადაწყვეტილების მიმდები, ანუ თუ ესე გავიგებთ, ვინ არის, ხო, ანუ აქციონერი, ანუ იგივე პარტნიორი თუ იქნება, ხელშეკრულება მას ვინ უფორმებს? ორგანიზაციის სახელით. აქციონერი, ხო, პარტნიორი, ანუ ну рамшობა ხო ანუ გულისხმობ ზედა ეშელონია პირობითად რომ ვთქვა მასთან მიმართებაში ამ წესების გამოყენება უბრალოდ ვერ მოხდება იმიტომ რომ კონტროლი ამ ყველაფერს გაჭირდება იმიტომ რომ შრომის ურთიერთობა ყველაზე მთავარი გადამწყვეტია შინაგან წესების წესების დაცვა და სწორად შრომითი უფლებებში ანუ რა გულისხმობ ახლა გეტყვი მაგალითად ძირითადად რა არის სამსახურში მიღების და გასული არბეთახავე დირექტორთან ყურება სასამსახურო ხელშეკრულება არა რატო არ გასულა ეგა დააჭარო მაშინა ხო არა ვისთან აქვს ხელშეკრულება კაცრა და თუ აჭარებს მაშინა შრომით იმაში გადავალთ ეხა შრომით ხო და შრომითით არა მეწარმეთა შესახებ კანონით უნდა მოდოს ცირდეს ძირითადად დავაგზელებ ჩემ ძენობას რასაც ვამბობდი ამასთან დაკავშირებით და თუ ვთქვათ არ დამეთანხმებით მე რა თქმა უნდა შეგვიძლია განვიხილოთ თქვენი არგუმენტი გასაგებია რასაც ამბობთ შეიძლება ერთი არგუმენტი ესეც იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვთქვათ რომ შემხოდეს ესეთი, ვთქვათ რომ ვიყო მოსამართლეც არ მინდა ვიყო და ასოპირე, მაგრამ ვთქვათ რომ ვიყო და მოვიდეს ესეთი საქმე, გავავრცელებდი როგორი ვთქვით, ისეთ თემებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება უშუალოდ ბიზნეს გადაწყვეტილებებს, რომელიც ეხება ვთქვათ უშუალოდ კომპანიის სტრატეგიას, მომავალის დაგეგმას და ასე შემდეგ. ამასთან მიმართებაში მე რა თქმა უნდა ვერ ვიმჩნევ ვთქვათ შრომის ხელშეკრულებას. თუნდაც რომ შრომის ხელშეკრულებაში ჩამოწერილი მქონდეს ეს საკითხი, უკაცრავად. ამიტომ მე იმ საკითხებზე, ყოველდღიურ ცხოვრების საკითხებზე, რაც თქვენ ბრძანეთ, ვთქვათ რომ უფლება აქვს რომ იყოს ჯანმრთელ გარემოში, რომ შესვენების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამ კუთხით შესაძლებელია რომ გავავრცელო. მაგრამ ვინაიდან დირექტორი არის სტრატეგი ასე ვთქვათ, ხო? სწორედ ამ სტრატეგიულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მე არ გავავრცელებდი შრომის ხელშეკრულებას, არამედ ვირჩელებდი სწორედ მეცხრე მუხლიდან გამომდინარე დირექტორის ვალდებულებების გადაწყვეტილებას. ერთი წუთი.
საცალკეო ვისაუბროთ არ გამო. აი ერთი დაიწყეთ რომ დასაქმებელი კომპანია და დასაქმებული ესპირიტა. მე არაფერი არ დასრიგებს ახლა. როგორ მე მაქვს ერთი შეკითხვა, სანამ ნიუორკს ასამართლებდი, ან სხვა უფრო ნაწილობრივ გავავრცელებდი შრომის უფლებას, ნაწილობრივ არ გავავრცელებდი. ვარ პარტნიორი და სანამ ნიუორკს ასამართლებში საქმე, მაქვს გადაწყვეტილება მისაღებად. მაქვს ვარაუდი, რომ დარღვეულია წყვეტას მეექვსე, რომ დირექტორმა არ განახორციელა მასზე დაფიქსირებული უდაო მოვალეობები. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოგვიქცე? უნდა ვიხელმძღვანელო მასთან დადებული შეთანხმებით, როგორც პარტნიორსა და დირექტორს შორის, თუ შრომით ურთიერთობიდან გამომდინარე, მაგალითად, დავიცვა მისი გათავისუფლების ვადებით და როგორც არის ასევე კომპენსაცია. თქვენი სახელი? სალომე. თქვენ თუ ხართ პარტნიორი და იმის დასტური გაქვთ, რომ დირექტორო მეცხეს მეექვსე და არ ვიღო? ვარაუდი მაქვს. აი, უნდა დაასაბუთოთ ეს, ეგრე არის. ვარაუდი, იმიტომ რახან ვარაუდი და რახან ვარაუდი მაშინ დირექტორია ზრაიეს და გასაგებია საფუძვლიანი ვარაუდი თუ გაქვთ. თქვენ მაშინ როცა ხართ აქციონერი, ანუ თქვენი იურისტი გეტყვით, რომ საფუძვლიანი ვარაუდი უნდა დადასტურებული იქნეს მხარის მიერ სასამართლოში. იბატონ, ანუ სანამ სასამართლომდე მიყავთ, ხო საუბრობთ სასამართლოში, წახვიდე თუ არ წახვიდე, ხო? გათავისუფლო თუ არა, ხო? მაგას გეუბნები. რა წესი გათავისუფლო? ჩემი აზრით, ჩემი აზრით, მე მაგალითად ესეთ აქციონერს, ესეთ შევას მიცემდი. შესწავლილი საბუთებიდან, დოკუმენტაციიდან თუ საქმიდან გამომდინარე და ასევე პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც არსებობს სასამართლოში, თუ შემიძლია დიდი ალბათობით ვივარაუდო, რომ მე დირექტორმა დაარღვია მეცხრეს მეექვსე, მე შემიძლია დირექტორი მაშინვე, შემიძლია კი არა ვალდებულიც ვარ, რომ მაშინვე განვარიდო საქმიანობას, ვინაიდან თუ მე ვიცოდი, შეიძლება მე ჩემი პასუხისმგებლობა დადგეს როგორც აქციონერის, თუ მე ვიცოდი და მქონდა საფუძვლიანი ვარაუდი იმისა, რომ დირექტორი იქცეოდა ცუდად, მე ვალდებული ვიყავი, რომ მაშინვე განმერიდებინა იქ კომპანიისგან, ვინაიდან მას მივეცი საშუალება და შანსი იმისა, რომ კიდე გაეგრძელებინა და მიეყენებინა ზიანი. ამიტომ არავითარი შრომის თქვა ვადების დაცვა პირდაპირ მეუბნები დირექტორს, რომ ხვალიდან აღარ მოხვალ სამსახურში და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს სასამართლოში. რაც იქნება აბსოლუტურად არ აღშუდება, ნებისმიერ დროს ამარჯვდება, ვადებულია დაიწყოს შრომის ხანძი. არა, არ უფლება, რომ ნებისმიერ დროს გაათავისუფლოს დირექტორი. ცალსახად არ აქვს უფლება და სწორედ ის დამოკიდებულება, რომ პარტნიორს დღეს საქართველოში შეუძლია დაურეკოს დირექტორს და უთხრას, რომ ბიჭო შენ რა გიქნია, წადი სახლში, არის დიდი შეცდომა. და სამწუხაროდ არ არის პრაქტიკა, რომ ამ დირექტორმა უჩინოს და თქვას, რომ რატო გამიშვი სახლში, მე არ დამიღებია ვალდებულება. ხოლოდ მაშინ აქვს უფლება აქციონერს გაუშვას, თუ დაარღვია ვალდებულება. თუ არ დაარღვია, ვერ გაუშვას. ანუ პარტნიორი შეკესებს. ვერა, ვერ გაუშვას, არ აქვს უფლება გაუშვას. და ისიც წერილობით უნდა გაუშვას. არ აქვს უფლება გაუშვას, ეს დამოკიდებულება არის ძირეულად ავადმყოფი დამოკიდებულება. არ შეიძლება, რომ დელავერში არ შეიძლება. აი ეს დამოკიდებულება ზუსტად რაც არის ყველაზე დიდ გაუგებრობებს იწვევს და თვითონ ამ საწყალ დირექტორსაც აყენებს სულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ იცის, რომ პრაქტიკაში ესეა, დაურეკა ამის მეგობარს ვიღაცა აქციონერმა, გაუშვა დირექტორობიდან, გაუშვა და ესეც ვეღარ იღებს ინიციატივას თავისთავად და არის ჩამოკიდებული აქციონერზე. არადა დირექტორი იმიტომ არის დირექტორი, რომ ყოველდღიური ბიზნეს საქმიანობაში უნდა მიიღოს მონაწილეობა და აქციონერთა კრება ტარდება წელიწადში ერთხელ. ხო? საქართველოში შეიძლება სხვა შეიძლება მეტადაც ჩატარდეს, მაგრამ ერთხელ უნდა ჩატარდეს. ხო, ამას ვთქვი. დიახ, ისმენთ, მიკროფონს დაიბადეთ. ეთარმეთა შესახებ კანონის თანახმად უფლებამოსილია დირექტორი პარტნიორის მოთხოვნით მოიწვიოს საერთო კრება. ვალდებულება თუ აქვს ამ შემთხვევაში პარტნიორის მოთხოვნის კრების მოწმების? რა თქმა უნდა, პარტნიორს გააჩნია და საკითხს გააჩნია. კანონით აქვს უფლებამოსილება მინიჭებული, მაგრამ პარტნიორი რომ დააკეთოს მოთხოვნას, ამის ვალდებულება თუ აქვს, რომ მოიწვიოს კრება? გააჩნია პარტნიორს რა თქვა აქციების რა ოდენობა აქვს? პირობითად აქციაზე არ არის, შეკესებია საუბარი. კაი, წილის წილი რამდენია? 20%. ამ შემთხვევაში კი ვალდებულია. ანარადა სამწუხაროდ აქ არ არის, მაგრამ პირდაპირ შეუძლია ანარადა შეუძლია დაუსაბუთოს რომ არ არის საჭირო.
მაგრამ წერილობით უნდა დაუსაბუთოს. ამ შემთხვევაში პარტნიორსაც ხვავს ვალდებულება რომ მასაც აშუფლება კრების მოძრაობაში და რატოა დირექტორი ვალდებული მოიწვიოს კრება? პარტნიორსაც რო აქვს უფლება? ხო, პარტნიორსაც აქვს უფლება, მაგრამ ნებისმიერ მეტროს დაიცვას გაფრთხილების წესები ყველა პარტნიორისა და ჩვეულებრივ მოიწვიოს კრება. არ იცი სხვა პარტნიორის მისამართებია. ეს ჩანაწერი, რატო არის არეთოთ მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონში. რატომ მიმართავს პარტნიორი თუ აქციონერი დირექტორს და რატომ თხოვს ჩაატაროს აქციონერთა ხრება, ვთქვათ, თუ ასევე კი არა და ვიცით რომ ასევე თვითონაც შეუძლია ჩააპროს. რატო ჩაწერა ეს საერთოდ კანონდებლად? აღარ სამართები არის ეს. რატომ გააკეთა? რატო გაართულა? დაეტოვებინა იმით თუ თვითონ მოიწვია. ძალიან მარტივია ესა კითხვა. წილები იცვლება საზოგადოებაში და მე ვაქ მაგალითად 15%. სულაც არ ვიცი ახლა ვინ ამდენს ფლობს და მივწერე დირექტორს რომ ვიწვევ კრება. მე რა ვიცი ახლა ვინ არის ბენეფიციარები აქციები. დირექტორი მართავს საწარმოს. აკადემია დირექტორი ჩემი აგენტი ხო თქვა? დირექტორს მიყავს ბიზნესი. შესაბამისად აქციონერთა კრებაც დირექტორმა უნდა მოიწვიოს. თუ აქციონერთა კრებას იწვევს აქციონერი, ეს არის ასე ვთქვათ რაღაც კონფლიქტთან არის კონფლიქტი იქნება რაღაცა დირექტორთან არ არის კარგად და ამიტომ იწვევს აქციონერი იმიტომ რომ ამ დირექტორს ვერაფერი ვერ შეაგენებინა ასე საქართველოს ხდება ეგეთი მაროდნა უცხოეთში რა თქმა უნდა დირექტორი იწვევს ყველგან სადაც არის ეს პრობლემა აქციონერი დირექტორს მაგრამ დირექტორს შეიძლება რაღაც უწოდო და აქციონერი არის თანახმა გარდაიცვალა ეგ გამოასწორა ჩვენმა კანონმდებლობა ეგ გამოსწორებულია მიდი ეგ ადრე არ მოძებნებოდა ეხა გამოასწორა წერი არო შეუძლია დაწეროს წერილობის დანახვა და გაფრთხილებიდან ორ კვირაში თუ ერთ კვირაში იქნება გადამდგარი არა არ რჩება განცხადების საფუძველზე ის იქნება იქ ეგ მართლა იყო ხარვეზი იყო ეს იყო ხარვეზი ეს სერიოზული ხარვეზი იყო ხალხი მოდიოდა კირილით რომ აღარ მინდა დირექტორი რომ უკუთა ამ დაწერილი თავს არ მანდებდა ან და ეს 3 წელია მადაღარ მუშაობს რა არ ფიქრობ რა ეს თავის თავს ეხა მოდი გავაგზავნოთ კიდე შეკეთდება დაკავშირებით დაუბრუნდები რა თქვენი მოსაზრება შეიძლება ამ ვერ გავიგე და უბრალოდ მაინტერესებს რომ დავაზუსტო ანუ პარტნიორს დაშეულია ესე გაათავისუფლოს, ანუ რას გულისხმობთ? მეწარმეთა შესახებ ამას მიხედვით, ნუ გადაწყვეტილებას მიიღებს და გაათავისუფლებს, ეს ერთი გვიწერია და მეორე. იმას უარ გულისხმობთ თქვენ რომ შრომის კოდექსს ვახცელებთ შეწყვეტასთან დაკავშირებით. ანუ უსაფრთხოდ ესე ვერ გაარჩევ შრომის კოდექსს მეუბნება რომ გაკოუცივად რაღაც შემთხვევაში მე შემიძლია გაფრთხილება მივცე და გავათავისუფლო. ანუ აი რას გულისხმობთ მაგაში რომ ვერ გაათავისუფლოს? აი თქვენ მიუთითეთ იმ მოხსნას რაც წერია რომ აქციონერთა კრება თუ პარტნიორთა კრება ნიშნავს და ათავისუფლებს დირექტორს, ხო? წერია. და თქვენ ამბობთ თუ დანიშნა რატო შეუძლია რომ გაათავისუფლოს? არა, ისედაც გადაწყვეტებას თუ მიიღებს რატომ არ შეუძლია მოდი ესე ვთქვა გაათავისუფლოს? ან მაგას დანიშნაზე მიიღო გადაწყვეტება რატომ არ შეუძლია ვთქვა დღეს დანიშნა და სიტყვაზე ერთი წლის მერე გაათავისუფლოს. გადა საუბარი არის დირექტორის დაცულობაზე. არ ვაცხელებს შრომის კოდექსს. დირექტორი უნდა იყოს დაცული და დირექტორი ზუსტად ამას მომ არ უნდა გრძნობდეს როგორც ლიტერატურაში არის დირექტორი არ უნდა გრძნობდეს იმას რომ იგი არის აქციონერის ან პარტნიორის ხელში. ანუ ეს შრომითი უფლებები. ანუ ეს არა შრომითი არა დირექტორი უნდა გრძნობდეს პასუხისმგებლობას საწარმოს მიმართ. თქვენ რასაც ამბობთ ახლა ამ მიდგომით დირექტორი პასუხისმგებლობას იგრძნობს აქციონერის მიმართ. ხო, თქვენ სამართლებრივი დირექტორმა პასუხისმგებლობა უნდა იქნას საწარმოს მიმართ და შესაბამისად თვითონ აქციონერსაც კი თუნდაც აიღოთ შეფესე პარტნიორი, რომელსაც 100%-ის აქცია აქვს. მას არ აქვს უფლება, არ უნდა კონდეს და კანონმდებლობით არ აქვს, რომ მომადგეს მე და მითხრას, რომ შენ წადი ახლა სახლში, იმიტომ რომ არა, კიდევ დამთავრებინე ხელობა და გეტყვით რატო. შენ ახლა წადი სახლში. შენ ახლა წადი სახლში არ აქვს უფლება, იმიტომ რომ აღარ მომწონს აი ეს აღარ მოიწონხა რა. ანუ დასაბუთება უნდა იყოს საჭირო პარტნიორთან. მან უნდა დამისაბუთოს რომ მე დავარღვიე ვალდებულება, არ ვასრულებ ჩემ ვალდებულებებს და მხოლოდ ამის შემდეგ შევდივარ. ანუ უმიზეზოთ თუ მე გამიშვებს უჩივლებ სასამართლოში და მოუგებ დასაბუთებას. მაგიტო ვამბობ. მეწარმეთა შესახებ კანონიდან და წარმოვიდეს. მეწარმეთა შესახებ კანონიდან და წარმოვიდეს. სასახლე.
მეწარმეთა შესახებ კანონიდან და წესდებით. ანუ წეგან აღნიშნე რომ შრომით ურთიერთობა შეიძლება გავავრცელო იმ ყოველდღიურ ასე ვთქვა დინა ან რა შეგვიქმს ასე ხა მე რას ვკითხულ გასაგებია იმაზე არა აგენდაებით რომ რა თქმა უნდა ეს დეკრეტში თუ გადის რომ შრომითი კოდექსიდან ან ნებისმიერ სხვა მსგავსი ურთიერთობა საჯარო სამსახურში წესია იქაც გამოიყენება ის სპეციალური კანონი მაგრამ საერთოდ ეს ურთიერთობა რა ტიპის ხელშეკრულებაა რომელიც იძება პირობითა თქვა დირექტორსა და იმას შორის რომელი კანონი უპირატესი იქნება ხო ამაზე უნდა და შესაბამისად განთავისუფლების საკითხებიც იქიდან გამომდინარეობს ისე როგორც სამსახურში მიღების გამო მაგალითად შრომის კოდექსი ადგენს რომ წინა სახელშეკრულებო ურთიერთობაში დისკრიმინაციის გამო პირი შეიძლება მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს ამ შემთხვევაში და მკითხების პირი ეკისრება დამსახურებელს ხო ანუ თქვენ ვიდეთ ხო რომ დირექტორი რომელი პირიც დაუხვდა კონკურსზე და დამოწყდებული და არ მიიღეს სამსახურში დირექტორი და იმან უნდა იდაოს შრომის კანონმდებლობის მუხლებიდან გამომდინარე უნდა იდაოს არ მიგვა ესეთი რაღაცა საერთოდ ხო და რომელი ამას მიგულო მაშინ რომ მიგულო ნაწილს გულის ხო და არასე ხარ არის ხვენ არეულებიან არა ვალდებულ დაუსაბუთო საერთოდ უკაცრავ უკაცრავ არის დისკრიმინაციაზე რო ედავს მე პირიქით არ ვარ უკაცრავ ლევა ლევა თქვენ აბსოლუტურად სხვა განწაიყვანეთ ეხა ის რაზე ჩვენ საუბრობთ თქვენ ცდილობთ რომ ჩვენი საუბარი გვინდა არ გვინდა ძალით გადავიყვანოთ შრომის ურთიერთობაში მე რამდენადაც ვიცი, კითხვა იყო ესეთი, თუ დანიშნა რატო არ უნდა გაათავისუფლოს? რატო არ უნდა სამართლებრივად უფლება აქვს? ანუ სამართლებრივად უფლება აქვს და რა დარღვევები უნდა აღმოუჩინოს? ხო, რო გაათავისუფლოს. ანუ რა უნდა რო გადმოვიტანოთ? კი ბატონო, ამასო რო გადმოვიტანოთ? თქვა რა უნდა მიხდეს დირექტორ რო დამირეკოს? ლაშა. შენ წადი სახლში, ამიტომ. რა ზე უნდა მიმიგრე? ბატონო, რა? კი ბატონო. ხოლოდ ის რომ ლაშა შენ უნდა წახვიდე სახლში ვინაიდან ჩვენ პარტნიორებმა მივიღეთ გადაწყვეტილება რომ შენ სახლში წახვიდე არ არის საფუძველი მე ვამ ბუნებაში არ ხდება ბუნებაში ესე ხდება საქართველოში 100-დან 90 ესე ხდება მე გეტყვი რა არის უკაცრავად პასუხი რო გავცეთ რა ანუ მან უნდა დამირეკოს და მითხრას ლაშა შენ უნდა წახვიდე სახლში ვინაიდან ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ შენ სახლში წახვიდე რადგანაც შენს მიერ დარღვეული იქნა ზრუნვის, ერთგულების, კეთილსინდისიერების, ესა და ეს ვალდებულება. კერძოდ, შენ ეს არ გააკეთე, ეს არ გააკეთე, ეს არ გააკეთე. ამიტომ წადი სახლში. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, აუ, სიტუაცია დაარღვია. სიტუაცია, აი, მიკროფონი როა, მიკროფონი ვაი. მიკროფონს მოგიტანე, მიკროფონს და გემა ის პირობა და იშლება ხელშეკრულება. ასე შეხოვეს. ბათილია, ეს პირობა ბათილია. ბათილია. სამართლებრივი საფუძველი. სამართლებრივი საფუძველი. სამართლებრივი საფუძველი? სამართლებრივი საფუძველი არ აქვს. რასთან შეესაბამება? დიახ. ზუსტად კორპორაციული მართვის პრინციპი. მე თანხმობა გამოვხატე, როცა შემოვდიოდი თქვენ და სახელშეკრულებო ურთიერთობაში, რომ თქვენ გაქვთ ასეთი პოზიცია. ეს ჩემი მენა. რატო? და რა შევეთინა ამზადეთ ბარები? რატო იყო ეს ბათილი? ეს ხო საჯარო სამართალია. კი ბატონო. ანუ მე რას ვიცი? რატო? რას ვიცი? კი ბატონო, მაგრამ რა? საქართველო კი, ანუ ძალიან კარგი შეკითხვა. მე მიმაჩნია ეს ბათილა, თუმცა თქვენ შეგიძლიათ არ დამეთანხმოთ. მაგრამ მე ის მიმაჩნია ბათილად იმ უამრავი თქვათ გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, რაც თამი კითხავს. იგივე გერმანული გადაწყვეტილებები და იგივე ამერიკული გადაწყვეტილებები. იმ სივრცეში არა ვარ ჩვენ. არა, ხო და ამას მომ, აი პრობლემა რაც არის, იმ სივრცეში არა ვარ და იმ სივრცის კანონი. კი ბატონო, მაგრამ ის კანონი იქნება ასე. იმ სივრცეში არა ვარ, მაგრამ იმ სივრცის კანონი გადმოვიწერე. რაც აგე ბატონმა აღნიშნა, რომ სხვა საზოგადოებაა დელავერში, სხვა საზოგადოებაა იქ და სხვანაირად მოქმედებს. კი ბა, ის საუბარი, იმ გაცრავთ, იქ სხვა საზოგადოებაა და იმ სხვა საზოგადოების კანონი გადმოვიწერე მე. იმისგან მიუხედავად რომ არ გავითვალისწინე აქ რა ხდება. სწორედ ამიტომ ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი წერტილი რაც უნდა იყოს როცა ახალ კანონს ქმნი ან წერ ან იწერ ვიღაცისგან რომ ადგილობრივი კულტურა გაითვალისწინო. მართალია.
აუცილებლად უნდა გაითვალისწინო ადგილობრივი კულტურა, რა დამოკიდებულება აქვს ადამიანებს ამ კონკრეტული რეგულირების მიმართ. კიდევ ერთი ის ამ კაკიდან დასკვნა ის არის კიდევ ერთი, რომ არ არსებობს კორპორაციული მართვის ერთი გენიალური მოდელი. ვერავინ ვერ გეტყვით, რომელი კორპორაციული მართვაა, რომელი მოდელია კარგი, როცა არიან დამოუკიდებელი დირექტორები სამეთვალყურო საბჭოთა ასე შემდეგ. შეიძლება ეს მოდელი ძალიან წარმატებული იყოს, თქვა საფრანგეთში, მაგრამ საქართველოში სრული კრახი განიცადოს. ამიტომ თითოეული ამის თქვა გადმოწერის დროს უნდა კონკრეტული კულტურა იქნას გათვალისწინებული. ეხლა რა შეიძლება ქალბატონის შეკითხვას? რატომ იქნება ბათილი? იმიტომ იქნება ბათილი, რომ იგი ეს ჩანაწერი ეწინააღმდეგება იმ თავითვე სამართლიანობის, დირექტორის დამოუკიდებლობის და ბიზნეს ჯაჯმენტ რულის პრინციპებს. ჩვენი კანონმდებლობა არაპირდაპირ, მაგრამ ირიბად იზიარებს ამ პრინციპებს. თუ ჩვენ სხვა გზა არ აქვს საქართველოში მოხდეთ იურისტებს, რომ მეცხრე მუხლი უნდა განმარტოთ ფართო განმარტება უნდა მიიღოთ, იმიტომ რომ აქ ყოველ კონკრეტული რეგულირებები არ არის. მაგრამ მე შემიძლია დავასაბუთო საკმაოდ საძნუც სასამართლოში, რომ ეს არის უსამართლო ნორმა ჩადებული ხელშეკრულებაში და იგი უნდა იყოს ბათილი, ვინაიდან ეს ეწინააღმდეგება იმ ძირეულ პრინციპებს, რომელ პრინციპებზე დაყრდნობითაც დირექტორმა წარმატებამდე უნდა მიიყვანოს საწარმო. თუ დირექტორი იქნება ყოველთვის იმის შიშის ქვეშ, რაც დღეს არის საქართველოში, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია აქციონერს გაუშვას სახლში, იგი არასდროს არ აიღებს თავისთავზე რისკიან გადაწყვეტილებას. იგი სარისკო გადაწყვეტილებას თავისთავზე არ აიღებს. თუ რისკებს ვერ აიღებს, შესაბამისად კომპანია ნაკლები რისკიან ფინანსებს დაფასებს, ნაკლები რისკი ნაკლები იქნება. ეს ერთო სამართალია. ისო სახელმწიფო მე მიდგეთ კანონს და მეუბნება, რომ აი დირექტორის დამოუკიდებლობის ეს არის საჭირო და ეს არის საჭირო. რატო? ანუ ჩვენ ვადგენ, ხო, ანუ ჩვენი კომპანია. რატო და ეს ერთი ნაწილი, მეორე ნაწილი ისო დირექტორი კომპანიას ემსახურება. ესეც ცოტა არ ვიცი, ფილო არ დაგეთქო, მაგრამ რეალურად აქციონერების სიმდიდრეს ემსახურება რა. აი shareholders value რაც არის, მის გასდას ემსახურება და არა მე მგონი ფიქციური კომპანია. იქაც არის პრობლემები, რომ მინორიტარი აქციონერი, მაჟორიტარი აქციონერი, კრედიტორების სხვადასხვა ჯგუფებია, ხო? ანუ ჯამში ვისი თქვა? მე მგონი მაქსიმალურად ლიბერალური უნდა იყოს მაკრო კანონმდებლობა და მის წეს თავისუფლება აქციონერებს თვითონ შექმნან ეს თამაშის წესები რა და არა სახელმწიფო კონტროლს, აუ დამოუკიდებლობის დაკავშირება არ შეიძლება. აი მე ნერა ამას მოსულა და უკაცრავად. კი ბატონო, თქვენ სახელი უკაცრავად? ვან. ბატონო ვან, თქვენ ეხლა თქვენი მსჯელობა, თქვენი მსჯელობა რომ მოესმინა და ვინ გითხრათ? სადღაც გერმანიაში ან ამერიკაში მოსამართლეს გაგიჟდებოდა. თქვენ სრულიად აი ესე უკუღმა დააყენეთ კორპორაციული მართვის მთავარი პრინციპები, რაზეც შემოსვლის მომენტიდან მე ვსაუბრობ, რომ კომპანიის მიმართ აქვს ვალდებულება დირექტორს და არა აქციონერის მიმართ. თქვენ წმინდა ქართული დამოკიდებულება ჩამოაყალიბეთ, რომ მე ვარ აქციონერი და მე რასაც წმინდა იმას ვიზამ. ეს არის არასწორი და რატომ არის არასწორი? ეხლა უფრო შორს წავალ, მაშინ რა ხან ამხელა კამათი გამოვიწვი და უფრო რატომ ამბობს ეს ხალხი? სულელები არიან, რატომ ამბობენ კომპანიის წინაშე არის პასუხისგებელი? თქვენ შეიძლებაში უარყავით კომპანიის არსებობა როგორც დამოუკიდებელი სუბიექტის და თქვით რომ საბოლოო ჯამში მაინც აქციონერებამდე მივდივართ. Shareholders value. მაინც ის იზრდება საბოლოო ჯამში. მაგრამ კორპორაცია, კომპანია დამოუკიდებლად მონაწილეობს თუ არა სამოქალაქო ურთიერთობებში? და კომპანიას ბევრჯერ იმხელა ფინანსური შესაძლებლობები აქვს, რომ თუ დირექტორი იმოქმედებს მხოლოდ აქციონერის სასარგებლოდ, შეიძლება ამ ეს კომპანია გაკოტრდეს და ამ კომპანიის გაკოტრება მთლიანად ეკონომიკაზე იქონდეს. გადმოვიტანოთ საქართველოში. ერთ-ერთი ბანკიც რო გაკოტრდეს, არ გულისხმობ რომ ვიღაცა პატარას. ერთ-ერთი ყაი თქვა საშუალო ბანკიც რო გაკოტრდეს, ეს იქნება სერიოზული პრობლემა მთლიანად ეკონომიკისათვის. თქვენ როცა ამბობთ რომ დირექტორი პასუხისგებელი აქციონერის მიმართ, თქვენ უარყოფთ არსებობას კორპორაციისა? არა, უთერ კრედიტის მიმართება. და კომპანიის მიმართ არის დირექტორი პასუხისგებელი, ვინაიდან თავისუფლებს ჩვენ კომპანია ამ. ცუდი რა არის ის რომ კომპანია არ ესმის საქართველოს როგორც სოციალური მოვლენა.
ეს კომპანია ჩათვალეთ რომ არის ადამიანი რომელიც ოპერირებს თავის უფლებები აქვს თავისი მოვალეობები აქვს რატომ წერია რომ დამოუკიდებლად იღებს მონაწილეობას პროცესებში შეიტანს არჩევს გამოიტანს არჩევს ვინ შეიტანს არჩევს და ვინ გამოიტანს აქციონერი კომპანია შეიტანს და გამოიტანს რა თქმა უნდა კომპანია სულიერი არსება არ არის და თვითონ ვერ მივა სასამართლოში ვიღაცა უნდა მივიდეს ხო შეიძლება აი ჩვენ პრეზენტაციაში შეიძლება ხელშეკრულებას და იქ წერია რომ ნებისმიერ შეუძლიათ გაათავისუფლოს. ნუ ჩემი აზრით ეს არის წინდა კერძო სამართლებრივი ურთიერთობები და როდესაც ჩვენ არ გვაქვს ახლა პრეზიდენტური სამართალი და ბათილობა თყარომი არ მიუთითებს რომ აი ბათილი ამასთან ესეთი ნორმა, აი ჩვენ როგორ უნდა დაასაბუთოთ ან სასამართლომ როგორ უნდა დაასაბუთოს რომ ეს არის ბათილი. აი ზოგადი პრინციპები რამდენად საკმარისი იქნება. ეს ერთი და ერთი კიდევ ზიანი როგორ თუ გავათავისუფლე, აი ზიანი ის მეტად უნდა გამოიწვიოს. ვიდრო გავათავისუფლე. აი გავათავისუფლე დირექტორი მიზეზების გარეშე. რაზიანი მიერ და დირექტორი. ხო, რაზიანი მიერ. და მარტივი ჩესასი ხოლმე. და ორითვის ხელფასი გადაუხადა შრომის წამდებული. იქს გააჩნია ეხლა ორითვის ხელფასი გადაუხადა თუ შეიძლება გათილია სამართლიანად შეიძლება დააყენოს. შეიძლება ერთი წლის მოიწო. კი ბატონო, მანუ წმინდა თუ დირექტორს კონტრაქტში უწერია რომ 3 წელი აღარ უკრება იმუშაოს სამართლიანად. მე აუცილებლად მომიხოვრე 3 წლის ხელფასი ამინახავდი. თუ არაფერი უწევია, მაშინ შრომის გამდებობით 2 წელი შეიძლება. ალბათ გამარჯვება შეგვიძლია. არა, არა. მოდი გავაგზავნოთ, ესე იგი. კიდე ხო არ არის, რამე ისეთი მე ბოლოსთვის მომიწოვოთ ეს პრეზენტაცია ისა. ხო, მაგრამ მოკლედ ახლა დირექტორის ვალდებულებებზე გვაქვს Model Business Corporate Act-ში საუბარი და ეს რატო არის მნიშვნელოვანი? ჩვენი ყურადღება მინდა მიაქციო ამ სამ პუნქტს. ეს სამი პუნქტი ძალიან დიდ მნიშვნელობას გადამწყვეტ, ასე ვთქვათ, მნიშვნელობას იძენს, როდესაც მიდის მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, ბიზნეს ჯაჯმენტ რულ უნდა იქნეს გამოყენებული თუ არა. ეს კომპონენტები იღებენ ძალიან დიდ მონაწილეობას ამ გადაწყვეტილებაში. მოსამართლე, როცა ფიქრობს, ბიზნეს ჯაჯმენტ რულ გამოიყენოს თუ არა კონკრეტული გადაწყვეტილების მიმართ. ამ უწეს აუცილებლად აი პუნქტებს. ბიზნეს ჯაჯმენტ რულზე მივალ და ვისაუბრებ. აი ეს ახლა საინტერესოა და ახაც ალბათ გვექნება ჩვენთვის. ამათ. ამ პირველ ნაწილს გულისხმობ. როგორ გესმის თქვენ ეს პირველი ნაწილი? რომ ზრუნვის მოვალეობის დარღვევის გამო საწარმოსათვის მიყენებული ზიანისათვის დირექტორები პასუხსაგებენ სოლიდარულად, პირდაპირ და უშუალოდ, მთელი თავისი ქონებით. პირდაპირ გესმის. როგორც წერია. როგორც წერია, ესე გესმით, ანუ რას ნიშნავს სოლიდარულად, პირდაპირ და უშუალოდ, მთელი თავისი ქონებით? რომ თქვათ, თქვენი სახელი? ელენე. მე და ელენე ვარ დირექტორატის წევრები. მე ჩავიდინე დანაშაულად. ორივე თუ ჩავიდინეთ იმ შემთხვევაში? მე ჩავიდი. მაინც ელენეც საქმეშია, იმიტომ რომ არ განაცხადა. ეს არ არის, ეს არის გუნდური თამაშის წესი. ეს იგივეა როგორც მაგალითად ჯარში, ვიღაცამ დაკარგა ავტომატი და მეორე შეხედა მას და გაატარა, ასე ვთქვა. რა თქმა უნდა, ეს მე უღეშჩის შედარება მოუყვანე, დირექტორები ვერ გაატარებენ თანადირექტორის შეცდომას. ისინი ვალდებული არიან უახლო მიაკითხება. და თუ კი ეს ასე არ ხდება, მაშინ რა პასუხისმგებლობა არის სოლიდარ? ანუ ძალიან კარგი ის, ასე ვთქვათ, ჯელობა, უბრალოდ პატარა ნიუანსი აქვს. მუხლიც არის კითხვა. თქვენ უნდა შეძლოთ. თქვენ უნდა შეძლოთ დასაბუთება იმისა, რომ ამან გაატარა. ხო, რა თქმა უნდა, დასაბუთების გარეშე, რა თქმა უნდა, სოლიდარული ჯელობა. აი, თავარი თორე, ეხა აქ და ხო არ ვიცი ახლა კორპორაციულ მარტაში არ გამოვა იმიტომ რომ ხო არა ეს უხეშ შედარება უბე ის მაგიდოდა რეზერვში ვიყავით და წვიმს სიცივია და ფცივა ვეუბნები ახლა რატო გვაყენებს სიცივეში წვიმაში და რა პასუხი რა იქნებოდა ახლა ყველაზე როგორ ჯერ ერთად ვიყავით რეზერვში და ეს ერთი მაგალითი მაშინ გეცოდინება პასუხი რა იქნებოდა ხო და ჯარის კაც არციო არა ხო ეს უხეშ მაგალითი მე ის თქმა მინდა რომ დირექტორები
ვერ გათავისუფლებიათ პასუხისგებლობისაგან იმის გამო, რომ ისინი უშუალოდ კონკრეტულად არ იყვნენ იმ გარიგების გადმოწერები. თუმცა მათ ის მოვალეობა არ არყია, პირველ რიგში პასუხისგებლობა ვერ დაეკისრებოდა მუხლის ეგრე წერია. ზრუნვის მოვალეობის არ არის. მეორე ნაწილის დაიკითხეთ, მეორე ნაწილის დაიკითხეთ. კი ბატონო. ალბათ პირველად უბრალოდ მეორე წავიკითხეთ, ზრუნვის მოვალეობა არ დაურღვევია, არ შეიძლება პასუხისგებლობა დაეკითხოს. აი საინტერესო იყო და უცნობილი იყო და არ არის ეს დავიკითხავ მოდი შეიძლება უკვენა ყველამ ვერ დაინახოს და მე წავიკითხავ დელავერის საკორპორაციო დაობის განხილვის სასამართლოს განმარტების თანახმად თუკი დირექტორისათვის ცნობილი იყო საკითხი რომელზეც დირექტორატმა გადაწყვეტილება მიიღო მაგრამ მსჯელობისას მას თავის პოზიცია არ დაუფიქსირებია ითვლება რომ ეს დირექტორი დირექტორატის მიერ მიღებული გადაწყვეტილების წინააღმდეგია. ეთანხმებით ამას? არა. კი, მაგას ხუია პასიური თანამონაწილეობა. არა, არა, ეგ როგორ რაღაცაა, იცი? არა, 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 ეთანხმები აპროტესტებდა თუ არის. გავსი მომდომარეობა. აი, ხეთ გავაგზელოთ, ანუ რატომ გააკეთა ეს სასამართლო ესეთი განმარტება? გაიდლაინებს აკეთებს ხოლმე სასამართლო. რატო აკეთებს ესეთ გაიდლაინებს? იმიტომ რომ ვინაიდან ესეთი განუსაზღვრელი ასე ვთქვათ განუსაზღვრელი განსაზღვრებებია დირექტორებთან დაკავშირებით კეთილსინდისიერება და ასე შემდეგ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში დადგეს თუ არა დირექტორატის პასუხისმგებლობის საკითხი საერთოდ შეიძლება რომ გარკვეული ასე ვთქვათ მინიშნებები მისცეს სასამართლო ამიტომ ძალიან ადვილად დელავერში ვთქვათ თუ კი იურისტს კითხავს მოსავლის დირექტორი ესეთ სიტუაციაში შემეთხოვოს იმას ეტყვის რომ არა გაქვს პრობლემა ვინაიდან შენ არ დაგიფიქსირებია პოზიცია იქნება რომ შენ წინააღმდეგი იყავ. კი სწორია. როდესაც იმეილებში ზის სისიში პიროვნებები და ისინი არ უპასუხებენ ეს სასამართლო ამას როგორ უყურებს მაგირო გითხრათ? არა. არა გეტყვით. ეგ თვითონ არის სასამართლო. ვინ გადამოწყობს პოზიციას წინააღმდეგი? ასამო. არა ეს ჩვენი პლანია. როგორ ერთი წუთი? თუ რამე კარ გადაწყვეტილებას მომაწვდით ძალიან გამეხარდა. არა გადაწყვეტილი ვაგერ ზოგიერთ მასალაში წარს მიდი გადავეკითხე წინა ლექციებთან რა წარმოადგენს სპიკერებმა რომ იქ თუკი მხარე მოწინააღმდეგე მხარის განმარტებებს განმარტებებს კომენტარს არ აკეთებს, უბრალოდ სიტყვასაც არ ძლევს, ეს მისი პასუხი ქმედება იწვევს თანხმს. ფაქტობრივი გარემოებები დადასტურებული უფლებაა, გაბატონებულია წინა ლექციაში. კორპორაციებში დადგენილი არის დიდ კორპორაციებში, იმიტომ არა, კორპორაციებში დადგენილია კომუნიკაციის ფორმა. კომუნიკაციის ფორმა რას გულისხმობს? როდესაც წერილობით იგზავნება საკითხი და მას ყავს რამოდენიმე ადრესატი, მაქსიმუმ პასუხის გაცემის ვადა არის იმავე დღეს. ეს ითვლება, რომ იყვიან გამოკარგ ჟესტად, როდესაც გასცემ პასუხი. თუ ორ დღეში პასუხი არ გაიცემა, ეს ითვლება, რომ უარია. ეს არის დადგენილი პრინციპი კორპორაციული თამაშის წესებია. ჩვენთან ამას არ ცნობენ, ასე ვთქვათ. ასწორებენ და საბარათ წესებებიც არ არის ეს გაცემები. ჩვენთან არ არის. ეს ჩემს მიერ მოტანილი საკათალოგი. იმიტომ რომ ჩვენთვის ეს გაუგებარი გადაწყვეტილებით არის ესეთი ერთი წინადადება, რომ შესაძლებელია ასევე უზენაესი სასამართლო ამბობს, რომ შენ მეორე ეტაპზე ჩვენ უკვე თეისებს განვიხილავთ, აი მექნება საუბარი, სადაც სასამართლო თქვა, რომ შესაძლებელია სამეთვალყურეო საბჭოს წევრმა უმოქმედობით დაარღვიოს საწარმოსადმი ზრუნვის მოვალეობა. მაგრამ როგორც განმარტა ჩვენმა კოლეგამ, ეს აბსოლუტურად სხვა განზომილებაა და სხვა დონეა, ასე ვთქვათ. ჩვენ იქ არა. რაც შეეხება ერთგულების მოვალეობას. საწარმოსადმი ერთგულების მოვალეობას. ესეთი სიტუაცია არის, ვთქვათ, დირექტორს ეკრძალება, რომ საკუთარ თავთან დადოს გარიგება კომპანიის სახელით. Self dealing რაც არის. ანუ რას გულისხმობს ამის განმარტება? ქართული იმიდან თუ ხსენიათ, აი საქართველოს სასამართლო თუ განუმარტავს, ეს რას ნიშნავს? საკუთარ თავთან დადებული გარიგება. და ჩემი კითხვა იქნება თქვენი აზრით.
საკუთარ თავთან დადებული გარიგება არის უცილოდ ბათილი, ანუ თავითვე ბათილი, საცხებაზე. არა, შეიძლებაული არის. მე ბათილია, იმ შემთხვევაში შეიძლება დირექტორთან საკუთართან როგორც დაკანონსახება, თვითონ როგორც პიროვნება შორის. დადებო, ხელშეკრულება ბათილია თუ ის მესამე პირის ინტერესებს ეხება. ანუ თუ ზიანს მიაყენებს მესამე პირის ინტერესებს. როგორ? ან დირექტორმა როგორც საწარმოს ხელმძღვანელმა თვითონ როგორც პიროვნება, ანუ რატო ხელშეკრულება, ანუ როგორც ორი მხარე მოაწერა ხელი, ანუ ბათილი იქნება იმ შემთხვევაში თუ მესამე პირის ინტერესებს ეხება. მესამე პირი დააზიანებს მესამე პირის ინტერესებს. თუ დააზიანებს მესამე პირის ინტერესებს. ვინ არის მესამე პირი? ან არც კომპანია და არც დირექტორი ვიღაცა სხვა? კი. მარტო მაშინ არის? კი. თუ საწარმოს ინტერესებს დააზიანებს. აი კი, საწარმოს მესამე პირი რა ხო? მესამე პირმა შეიძლება იჩიროს საქმე მე რაღაცა. საწარმოს ანუ საწარმოს ინტერესებს თუ დააზიანებს, მაგრამ კომპანიის სახელი და თავისი სახელი. მაგას შეიძლება მესამე პირის ინტერესებს თავის თავთან როგორც ფიზიკური პირის სხვადასხვა სუბიექტია, მაგაზეა მოდია. ანუ როგორც ფიზიკური პირი. როგორც ეხა, ანუ თუმცა როგორც ფიზიკური პირი სხვადასხვა დირექტორთან შემთხვევაში შეიძლება. რომიკი როგორც ეხა ვეძებ ანუ ჩვენი კანონმდებლობა ამბობს, ანუ თქვენ რაც რო თუ შეცილებული იქნებაო, მხოლოდ მასში გაბათილდებოდი, ხო ესე? ჩვენი მეწარმეთა შესახებ კანონი ეხო ვერ ვიყოლებ, როგორც მახსოვს ესეთ რამეს ამბობს, რომ წინასწარ უნდა აცნოს, ხო მე რეუნა და. კი, ამ შემთხვევაში მეწარმეთი აქციონერებს და სამეთვალყურო საბჭოს და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა დადოს უკვე ხელშეკრულება. ან დახო, ანუ წინასწარ თანხმობა უნდა გამოითხოვოს. და მხოლოდ მაშინ უნდა დაწყოს. თუ არა და ბათილია ამბობთ, თქვენ ამბობთ ჯერ დადო და მე გამოიწვა თანხმობა. ანუ ვაშინგტონი მესამე პირი შეიძლება თქვათ აი ბლოკს, ან როგორც საწარმოს ხელმძღვანელს პიროვნება დაიშალა. ანუ კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს მე როგორ ვიყო. მესამე პირი შეიძლება მოიაზროს თქვათ საქართველოს საქართველოს რაღაცა შეჭიდა წინასწარ გენერალური დებულად ვაწერდი მაგას. აი პიდაპი მეცხრეს მეხუთეს. მეცხრეს მეხუთეს კარი კითხავთ ახლა და მაგ კარიდან გამოდიან მაინტერესებს. ამ დუხლის პრივატბუქში დასახედავ პირებს არ აქვთ უფლება არნიონების თანხმობის გარეშე განახორციელონ იგივე საქმეობა რომელსაც ეწევა საზოგადოება. ან მონაწილეობა მიიღონ როგორც მსგავსი ტიპის სხვა საზოგადოებაში პერსონალურად პასუხისმგებლო პარტნიორებმა ან დირექტორებმა თუ წესდები სხვა რამ არის განსაზღვრული. ა ეს სხვა რამ ეს ეხება უკვე. სადღაც იყო ჩანაწერი ეს არ ეხება თავის თავთან დაძებულობა. მე მგონი განმარტება არის 114 მომხრის სამოქალაქო კოდექსი. თავის თავთან დადებული გარიგება 114 მომხრი მაგასაც აქედან მახსოვდა მაგრამ ეს ყარა მე მაგრამ არა კორპორაციის მე ასერტული რომ საინტერესო ასევე ფასიენ კავალდების ბაზრის აღებ კანონის მე 16 პრიმა მომხრი რომელიც ინტერესთა კონფლიქტის შემთხვევაში დადებულ გარიგებას ეხება და ეს საკუთარ თავთან გარიგება კორპორაციის კონტექსტში მხოლოდ არ შემოიფარგლება როგორც ვიცით 114 შემადგენლობით. იქ პირდაპირ რო თქვა დირექტორი საკუთარ ხელფასს იზრდის, მარტო ამას არ ეხება იქ ტერმინი. მე მიგულისხმა დირექტორი როდესაც დებს ხელშეკრულებას თქვათ აქეთა ხედა თვითონ აწერს და როგორც დირექტორი და იქეთა ხედა და თვითონ აწერს. ხელს ანუ თავის ხელფასი არ იზრდის. სა კომპანიის სახელით მონაწილეობა ორივე მხრიდან და თავის ხელფასი იზრდის ერთი მხრივ კორპორაციის სახელით მოქმედებს და მე თავის სახელით. ეს პირდაპირ წერია რომ არ შეიძლება თქვა თავის ხელფასთან და არა მე იმის თქვა მინდოდა რომ ფასიანი გავადები ბაზრის შესახებ ეს მუხლი კარგი იმისა მითითება თუ საკუთარ თავთან გარიგების დადება და ინტერესთა კონფლიქტი რა სიტუაციებში შეიძლება იყოს სახელი და საკუთარ თავთან დადებული რა ნიშნავს? ანუ ამ შემთხვევაში არის დირექტორი და შეიძლება კერძო პირი, როგორც კერძო პირი დადოს დირექტორმა თავის თავთან. ოღონდ როგორც კერძო პირთან ეს უკვე სხვადასხვა ის არის, ხო? ანუ კერძო პირია, აი დაუშვათ დავით მანკანის კიდეობა კომპანიას, ხო? არის ბაზი კერძო გაფორმებული და დადო როგორც დირექტორმა კერძო პირთან. მანკანი თავის თავთან.
იმათო ანუ ეს საკუთარ თავზე რამდენი ფუნდო იმ შემთხვევაში არის კომპანია წარმოადგენელი და გარეთ ის კონტრაქტია სხვა პარამეტრები საკუთარ თავზე დაუშვა ანუ ამ პროცესის პროცესის ანუ სულ თვითონ ვაში კონფიგურირებული ბორჟაში სხვა დააყოლოს რა ანუ საჭირო აქ ხავალი ამომავალი ცენტრი ვისარი თუ ამ ადამიანს ეს მანქანა რაც მიყიდა კომპანიას მიყიდა საბაზრო ფასა მაგას არ უნდა უთხო რატო მიყიდა შენი მანქანა კომპანიას თუ მიყიდა საბაზრო ფასად მაგრამ თუ მოუნდა რომ გამდიდრებულიყო და თავის ძველი ოპელი მიყიდა 20000 დოლარი კომპანიას თავის დავაცხადია რომ კომპანია დაარდა თუ არ დაზიანდა არავის ინტერესი ბუნებრივია და არ არავის შეცილება აღგდეს ბუნებრივია იქნება კავნიერად ნუ არ კონკრეტულ შემთხვევაში ხდება ხო